Ele mandou o meu Windswart, o que eu tanto da Cava Sorup. Როგორ გესმით ბატონებო, გამოსახულება როგორია? აქ რამე პრობლემას ვერ ხედავ, მედის გასონება თუნდაც რომ იყოს არ შემიძლია. მეგობრები, გვიერთებიან, მე მგონი დავიწყოთ. მაინც ვისაც სურვილი ექნება შემდგომაც ნახავს, ვინც მომეხმარება გაზერებაში, კიდე დიდი მადლობა. წინა გადაცემამ დაგვარწმუნა, რომ როგორც იტყვიან ჩვენთვის არ ცალიათ და თუ ადრე ვთქვათ 10-15 და რაღაც უყურებდა, ნუ არ ვიცი, ქუთაისში შეცვალა ის თუ როგორ იყო, ძალიან დიდი რაოდენობა უყურებდა ერთდროულად, ზოგჯერ 100 და მეტის პარგლებში იყო და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, როგორც კი დამთავრდა 2500 აც პარგლებში იყო უკვე, ვინც ნახა, ვინც შემოვიდა და დღეს აგერ 5000 პარგლებში მიდის, მიუხედავად ამ დღეებისა. დავიწყებ ავდგომის ბოლოცვით, ეს დიდი დღე იყო, დიდი დღესასწაული, ვარ ბედნიერი, რომ ტრადიციულად ამ დღეს გელათში ვხდები. Ну, პირველად მოხდა, რომ მთავარ ტაძარში არ იყო ეს, ვთქვათ, მთავარი საეკლესიო ღონისძიება იყო, რიტუალი იყო, ვთქვათ, გვერდით. ძალიან სასიამოვნოა, რომ ადამიანთა რაოდენობა, ვინც ტრადიციულად ხვდებით, ყველანი ვიყავით, თუმცა უნდა თქვა გულწრფელად, რომ მეც ველოდი, ჩემთვის ბევრი რამ გახდა საფიქრებელი, რომ ორი ლარიღის ასვლა, არ ხდება ავტობუსებით დახმარება, ორი ლარიღის ჩამოსვლა, ძალიან ძნელია ეს ყველაფერი, რაღაც ალბათ მოსაფიქრებელია. ეჯვარობარება იმაში, რომ გელათი მაინც ჩვენთვის ბიბლიური ადგილია და გელათისადმი დამოკიდებულება განსაკუთრებული იქნება. მომეცა საშუალება მენახა ბევრი რამ, რა მდგომარეობა ფრესკებზე და რა მოხდა ამ პერიოდში. მსოკოვანი ძალიან სერიოზული დაავადებები, აი ესე იგი აქ აღშფოთებას ვერ დამალავ ადამიანი, რომ ღვთისმშობლის ეს როგორ დაზიანებულია ამ დაავადებებით. ნუ ერთი თქვი დღეს ამას საუბარი არ ღირს, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ეხლა სრულად არის ჩასმული ხარაჩოებში, ამის გამო მთავარ ტაძარში ვერ აღესრულა ეს ადგომისადმი მიძღვნილი ღამის ლოცვა, ლიტურგია. ანუ ეს მეორე დარბაზში იყო, მეორე ტაძარში იყო, ეკლესიაში. ძალიან სასიამოვნოა, რომ აი მეურებ ის ტრადიციულად ვინც ვიკრებებით, თითქმის ყველანი ვიყავით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს მაინც დავით აღმაშენებლის ჩვენთვის უდიდესი მეფის საფლავიც იქ არის, გაქვს საშუალება ერთდროულად იყო ლიტურგიაზე, საშუალება გაქვს გელათში დავით აღმაშენებლის საფლავთან და ამავე დროს აი ამ პერიოდში мама იოსების საფლავი და ძალიან ესე იგი დიდ იმედს ვადებს, რომ უამრავი ადამიანი პატივს მიაგებს, მიუხედავად იმისა, რომ აი დიდი დრო არ არის გასული, მაგრამ აი ადამიანების რაოდენობა იზრდება და იზრდება, არ იკლებს და იზრდება. დღეს გიორგობა, გილოცავთ გიორგობას, ძალიან დიდი დღესასწაული დაემთხვა ის სწორედ საფლავებზე გასვლას. საერთოდ ტრადიციულად კანონიკურად საფლავებზე გასვლა არის მომდევნო სამშაბათს, არა ამ კვირის, არამედ მომდევნო სამშაბათს. მე ხშირად ასე ვაკეთებ კიდევაც და ეხლაც ასე ვფიქრობ, თუმცა დღეს საფლავებზე ვიყავი და ჩემთვის ძალიან საყვარელი ადამიანების საფლავებზე მივედი.
და ანუ ძალიან კარგია რომ მივხედავთ ძიმე ამინდისაც, უმიანი ამინდისა, მაინც რაოდენობა ხალხის რაოდენობა ნაკადი იყო ძალიან დიდი, ყველა აბსურდული რომ თავის გარდაცვლის ამ დღეს პატივი მიაგოს და ეს ძალიან სასიამოვნო რომ ეს ტრადიცია არათუ ნელდება, არამედ ძლიერდება და ამის დასტური დღევანდელი დღეც იყო, რომ წმიანი ამინდის მიუხედავად ხალხის რაოდენობა ისეთივე იყო, როგორც ჩვეულებრივად კარგ დღეებში, ალბომის მეორე დღეს, ესე იგი კარგ ამინდში იყო. ერთადაც დაკავშირებულია დღევანდელი, მე ფიქრობდი რომ სიტუაცია ისეთია, რომ ძალიან ბევრი რამ გასააზრებელია. არ მინდა რომ საკითხების დათო ისე კითხები დავტო და მე შემდგომ იმას დავამატო, რომელიც რომელზეც ვთქვათ აი ქუთაისში მქონდა შეხვედრები და რა დასკვნების გაკეთების საშუალებასაც მაძლევს ყველა ის შეხვედრა საუბარი, რომელიც მქონდა. ძალიან ჭკვიან კარგ ადამიანებთან ანალიტიკური აზროვნების ადამიანების რაოდენობა ფსიქოლოგიურად ჯერ კიდევ დიდია ჩვენს ქვეყანაში, ამას გამოყენება უნდა პოტენციალი ინტელექტუალური ძალიან დიდია ქვეყანაში, ამას გამოყენება უნდა ყველაგანაც ის მდგომარეობას, რომელიც არის დღეს რეალურად შექმნილი. მე მაინც გონია რომ ბევრი მიზეზი აქვს ამას და როცა მე მეცნიერთა კონგრესის მასალებს ვარიგებდი და ამ დღეებში მქონდა საშუალება ძალიან ბევრი მირეკავდა მთხოვდა რომ მეცნიერთა კონგრესის ეს დოკუმენტი რომელიც არის გელაჩი რაც დაიწყეთ ჩვენ ეროვნულ სახელმწიფოებრივი დოქტრინა ბედნიერი მორიგება ერთმანეთის შეუმღალავად და დაუმონებლად, აი ეს დოკუმენტი ძალიან ბევრმა მთხოვა, მე რა საშუალებაც მქონდა გავეცი. დიდი მადლობა რომ ორი რამ მივიღე, ერთი წერილთა ორგანიზაციის, ერთი გაზეთი უქიმერიონი და დღეს ბატონმა გიზო თავაძემ, ძალიან საინტერესო პიროვნება 23-ა სასახლის ხელმძღვანელმა, აი ამ დილით სარში მომდანა ორი ნომერი მისი ჟურნალის, მე ვაფასებ წერილების ამ დამოკიდებულებას, ამ გაწყობას და დიდი მადლობა ნახე კიდევაც წავიკითხე ეკატხილავას, ძალიან საინტერესო რამ ვასო გოძიაშვილთან დაკავშირებით, ისევე როგორც ჩვენი ხატრების და ბევრი რამ მქონდა საშუალება მენახა და ვისურვებდი იმას რომ წიგნი არ მეგვეტოვებია, ჟურნალი არ მეგვეტოვებია, გაზეთი არ მეგვეტოვებია, რომ კომპიუტერი ძალიან ებზვის ყველაფერს, ამას ინტერნეტი ებზვის, მაგრამ მაინც წიგნი სხვა არის, ჟურნალი სხვა არის, გაზეთი სხვა არის და დღეს ამაში ყოველთვის ვწუნდები. მე ვთვლი რომ დღის განმავლობაში ალბათ კარგად თუ გინდა იაზროვნო და როცა ხარ პოლიტიკაში ან ხარ ვთქვათ ესე საზრომო თანამდებობაზე რომ ხარ დაახლოებით 50-60 გვერდის პარლებში უნდა კითხულობდე და მათ შორის ნახევარი ალბათ მხატვრული ლიტერატურა უნდა იყოს, თუ გვინდა რომ ჩვენ ქვეყანაში სიმშვიდე და სიწმინდე გქონდეს. აი ძალიან ბევრი რამ რაც ხდება ქვეყანაში, სწორედ იმის ბრალიცაა რომ წიგს დავცილდით, ჟურნალს დავცილდით და ეს კარგი რამ არ არის. უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა რომ ადამიანებთან საუბარი ძალიან იმედს იძლევა, თუმცა ხალხში უიმედობაა. მაგრამ როდესაც გაერკვევი რომ აი ხალხს რა აქვს სურვილი და რა განწყობა აქვს დღეს, მე რჩები იმედიანი, თორე ის უიმედობა ხალხში რომელიც არის, ეს ძალიან ცუდია, ძალიან ძიმია და ძალიან ძნელია. ჩვენ ყველგან ხაზგასმით ვამბობდი რომ მეცნიერთა კონგრესის ანალიზმა დაადასტურა საქართველოს მისი ისტორიის მანძილზე ძალიან ბევრჯერ ქონდა სერიოზული და ურთულესი კრიზისები. თუმცა ყველა ამბობს, რომ ასეთი არა. ნუ ეს სხვა საუკუნეა, სხვა მასშტაბები აქვს და ეს შეიძლება გავიგო, რატო ამბობენ ამას. მაგრამ ხშირად ქონდა ეს კრიზისები. ყველა კრიზისი აბსოლუტურად იყო გამოწვეული შიდა დაპირისპირებით. ყველა კრიზისი, რომელიც ქვეყანაში დღემდე მისი სახელმწიფოებრიობის 3000, ახლა ამტკიცებენ 4000 და მეტია, ესე იგი ძალიან საგულისხმო ანალიზებია და საგულისხმო დასკვნებია ამასთან დაკავშირებით. აი ამ 4000 წლის სახელმწიფოებრიობის მანძილზე ძალიან ბევრჯერ იყო კრიზისი, უთულესი, უმძიმესი. ყველა კრიზისი საფუძველი იყო შიდა დაპირისპირება, რომ გარეთ ჩვენ ვინც გმართავდა, ისინი ერთმანეთს შიგნით გვაპირისპირებდნენ და დაპირისპირებული მხარეები ერთმანეთს კი არ ვაზნირებდით, ვასუსტებდით. ამიტომ ამბობდა ილია ჭავჭავაძე, რომ ჩვენ პატარა ერი ვართ და ჩვენში ქვეყნის შიგნით დაპირისპირება თვითკვლელობის ტოლფასიაო, აი ეს არის რეალობა. აი ამიტომ დასკვნა მეცნიერთა კონგრესის არის ერთმნიშვნელოვანი, ის ეყრდნობა ფაქტებს, ანალიზს, სიტუაციას
და ყველა კრიზისი რომელიც იყო ქვეყანაში და ყველა მწვავე კრიზისი იყო შიგარა პირისპირებით გამოწვეული. ყველა კრიზისიდან გამოდიოდით, ზოგჯერ ძალიან კარგად, ზოგჯერ ცუდად, მაგრამ მაინც გამოდიოდით, მაგრამ ერთი დასკვნა რეალურია. კრიზისიდან გამოდიოდით მხოლოდ მაშინ, როდესაც პოულობდით ერთმანეთთან საუბრის ენას. როცა ერთმანეთთან ვიწყებდით ლაპარაკს. ჩვენ საქართველოში 30 წელზე მეტია ვლაპარაკობთ ერთმანეთზე და არა ერთმანეთთან. ეს იყო ყველა პერიოდში, აი ამ ბოლო 10-15 წლის მანძილზე განსაკუთრებულია. ეს ძალიან მიუღებლობა ქონდა, ანუ აი გული მწყდება იმაზე, რომ სააკაშვილის დროს ერთ მაგისტრთან სხდომნი სხვადასხვა შეხედულების პიროვნებები და პოლიტიკოსები არ მინახავს. ანალოგიურად გააგრძელა შემდგომ ბიძინევანიშვილმა, ეს არ არის კარგი და სწორედ აი ეს დაცილება, ეს არის გაუცხოება ერთმანეთის მიმართ, ეს ძალიან მძიმე შედეგებით ვართ ამიტომ და ამით ძალიან ძალიან მძიმეა რეალური მდგომარეობა, რომელშიც ჩვენ დღეს ვიმყოფებით. მე უბრალოდ მაწუხებს, ეს დასკვნა არის ძალიან კონკრეტული. აი ასევე დღევანდელი თათბირები და ჩვენ ადრეც ჰქონდა ეს ანალიზები, მაგრამ დღეს უფრო გამოკვეთილად მინდა ვთქვა ერთ პრობლემასთან დაკავშირებით, რომელსაც ჩვენის აზრით, ნუ ამ შემთხვევაში ჩემი არ არის მარტო სუბიექტური, MSN-თან კონგრესში ანალიზზე დაყნობით არის გაკეთებული დასკვნა, რომ ძალიან ბევრი საუბრობს, რომ თითქოს ქვეყანაში თაობათა დაპირისპირება და მამებისა და შვილების დაპირისპირება და ძალიან ბევრმა, მათ შორის ჩემთვის ძალიან საპატივცემულო პიროვნებამ დაწერა, რომ საქართველოში მამებისა და შვილების დაპირისპირება და ისტორიულად მამებისა და შვილების დაპირისპირებაში ყოველთვის შვილები იმარცხებდნენ. ტყუილი ეს. მამებისა და შვილების დაპირისპირება არ ყოფილა ასე გამოკვეთილი, მაგრამ რაღაც დოზით რომ იყო, ორივენი დამარცხებული გამოდიოდნენ. არ შეიძლება დაპირისპირებაში ვინმე გამარჯვებული იყოს. ტყუილი ეს. დაპირისპირება საქართველოსთვის ყოველთვის დამთავრდა ანექსიით. ვიმეორე, დაპირისპირება ყოველთვის დამთავრდა ანექსიით. არასდროს არ გაუმარჯვნიათ არც ახალგაზრდებს და არც ძველგაზრდებს. და 9 აპრილსაც ასეთი რამ იყო, 9 აპრილს რა იყო, სად იყო, 50 წელს გადაცილებული იყო 60-70% ვინც იყო იქ. და ასე ლაპარაკი არ შეიძლება, ჩვენ ერთობით, როცა შევძელით დიდი ერთობა, ეს იყო ქართული ენა და გადავარჩინეთ ეს. და აი შემდგომ 9 აპრილი არ იყო თაობათა დაპირისპირება. ეს არ არის თაობათა დაპირისპირება. ამას ტელევიზიები აჩვენებენ, რომ ან ოჯახში თქვა ცოლს და ქმარს სხვადასხვა აზრი აქვს, ან შვილს და მამას სხვადასხვა აზრი აქვს და დაპირისპირება. ჩვენ არ მინდა ეს ძველებური ის გავიხსენოთ, ის გვარიც არ მინდა თქვა, რომელზეც თქვა აი მამის გამოცნობები რო იყვნენ. არ შეიძლება ბატონებო, რომ ჩვენ დღეს ვილაპარაკოთ იმაზე და ან ტელევიზიებმა გაუწიონ იმას პროპაგანდა, რომ მამას და შვილს სხვადასხვა აზრი აქვს. რა არის მე იმაში დაკული და რა არის იმაში გარეთ გამოსატანი, კიდე ერთხელ ვიმეორებ, თუნდაც ასე რომ იყოს. ეს ასეც რომ იყოს, მაგრამ ამას ვაჩვენებთ, ეს უნდა დაჩვენონ. ეს არ არის არავითარი თაობათა დაპირისპირება, არ არის ეს შვილებისა და მამების დაპირისპირება, ეს არის ცივილიზაციური ომი, რომელიც მოედო თელ მსოფლიოს და ქართველებს ჩვენ თუ მოუხმობთ ჭკუას, ჩვენს გამოცდილებას და ჩვენს დიდ წინაპრებს და ერის მამას ილია ჭავჭავაძეს თუ დავერტნობით, იმიტომ თქვა მან გამოკვეთილად, სწორედ გელაჩი თქვა და თქვა, ესე იგი გაბრიელ კიკოძის დაგზავნაზე, რომ გადარჩენა არის ბედნიერ მორიგებაში, ერთმანეთი ბედნიერი მორიგება, ერთმანეთი შეუბღალავად და დაუმონებლად. ეს არ არის მარტო იმ ეპოქისთვის ნათქვამი, ეს არის ძალიან სერიოზული გამონათქვამი, აი რაც დღეს ყველაზე მეტად გჭირდება ჩვენ. ამას უნდა დიდი ძალა, რომ ხელისუფალი ხარ თუ ოპოზიცია ხარ, შეძლო ის, რომ ჩვენ ბედნიერი მორიგება გავაკეთოთ, ერთმანეთი შეუბღალავად და დაუმონებლად. როდის ვერ ხდება ჩვენთან ვერც ბედნიერი და საერთოდ ვერანაირი მორიგება? როცა გარედან მართული ძალებია. დღეს ერთი ძალა დასავლეთთან იმართება, მეორე ძალა რუსეთთან იმართება. ხა ტყუილია, ზოგიერთი რომ ამტკიცებს იმას, რომ ვთქვა ჩვენ არავისგან არ ვიმართებით. ყველა მართულია. მეც ასე მეგონა 26 მაისს და 26 მაისის შემდგომ გავიგე, რომ ძალიან ბევრი პიროვნება, ვინც დღეს ოპოზიციაშია, მხედრობაში მაქვს პოლიტიკურ ძალებში, სწორედ ჩრდილოეთ კავკასიაში
რაზმების მომზადებას აწარმოებდნენ და 26 მაის აქ თურმე უკვე უნდა შემოვარდნილიყვნენ რაღაცა. ამიტომ ეს არ არის ისეთი რა, ამით უფრო ძალიან ბევრი და ძალიან ერის მამებად გარკვეულ ჯგუფს ახალგაზრდებს, ნუ ესენი ახალგაზრდები აღარ არიან უკვე, იმიტომ რომ ესენი მახსოვს გამსახურდიას ომის დროსაც, მე თქვა სააკაშვილთანაც მახსოვს ეს ხალხი, ნუ სხვები და სხვები და ახლა დღეს კიდევ უწყობენ ხელს იმას, რომ დაპირისპირება მოხდეს. დაპირისპირება აწყობს იმ ადამიანებს, ვისაც მშვიდობიან პერიოდში საქართველოში არც თანამდებობის მოპოვება შეუძლიათ და მშვიდობიან პერიოდში არც ბიზნესის წარმოება შეუძლიათ. მეჯღან ბიზნესმენ მეჯღანმაშვილებს აწყობს მუდმივი დაპირისპირება და პარპარეებს, იცით როგორ იყო ხან ერთ მხარეს, ხან მეორე მხარეს, პარპარეებს აწყობს სწორედ მუდმივი დაპირისპირება. ვინ რჩება მოგებული დღეს ამ დაპირისპირებით წინაგადაცემაში, თქვით, ქურდიც მოგებულია, ძველი ბიჭიც მოგებულია, ბიზნესმენი, ეს ადამიანები, რომელსაც ღირსება არ გააჩნიათ, ისინი მოგებული არიან, იმიტომ რომ ხმას ვერავინ ვერ ცემს, ყველა სჭირდება, რომ მის მხარეს იყვნენ და აი როგორმე არავის მხარეს, თუ ხარ მაგარი და თუ ხარ ძლიერი ხელისუფალი, არა რაც პრინციპია, იმდენად მაგრად უნდა ქონდეს ჩამოყალიბებული, იმდენად სწორი და მართალი უნდა იყო, ხალხი უნდა გიჭერდეს მხარს. არავის პროგრამული გამოსვლა არ მინახავს ჩვენ ამ ბოლო პერიოდში და საერთოდ პროგრამული გამოსვლები 30 წელია ძალიან ცოტა თუ იყო საქართველოში, როდესაც ხელისუფალი გამოდიოდა და ქვეყანას ეუბნებოდა რომ აი პროგრამას და ხალხს ასე იგი როგორც იტყვიან ძალას აძლევდა ამ პროგრამით და ხალხს აყენებდა პროგრამასთან და პროგრამა შედიოდა ხალხში და ოჯახებში. ასეთი რამ იშვიათად ყოფილა. ყველანი ვართ ხოლმე დაპირისპირებაზე ერთმანეთის განზღვაზე. სულიად სხვა არის მართვა და ამას არ აქვს ასაკი და ნუ აკეთებთ ისეთ იმას, რომ ჩვენ ასე იყოს, ააკაშვილი ახალგაზრდები მოდიან დაუთმოთ გზა და მე უკვე ნახეთ რა იყო. ისე იყო წინა პერიოდში, ისე იყო წინა პერიოდში. არავითარი ამდაგვარი რა საჭირო არ არის ამ ქვეყანაში. ხელისუფლება არის აზროვნება და არა ასაკი. მოაზროვნე ადამიანები 20 წლის თაობაში წყავს, 30, 40, 50, 60, 70, 80 და აი გუშინწინ შეხვედრაზე მიყავით, აი ეგერ გუშინწინ იყო, ქუთაისში არის ვახტანგ თვალთვაძე, ძალიან გამოცდილი, გამორჩეული პიროვნება, 95 წლის, ძალიან გამიკვირდა რომ საპატიო მოქალაქე უამრავი ადამიანი გახდა და ბატონი ვახტანგი მართლაც გამიკვირდა რომ არ არის საპატიო მოქალაქე, ძალიან დამსახურებული პიროვნება, რომელიც სპორტთან იყო დაკავშირებული და სასწაულად ბევრი კარგი რამ მოისმინა. ეს სიუბილე მისმა შვილმა, ძალიან აი მართლაც საქვეყნოდ მომართულმა კაცმა, ბატონმა დავითმა, მისმა შვილმა, რომელიც აი გაგიხარდება რომ ასეთი მინისტრი ხარდეს რა, ანუ გაგიხარდება იმას რომ აი ესეთი ხელისუფლებაში დაწყებული აზროვნებით, შესაძლებლობით, გამოცდილებით, ოჯახი ყველაფერს ნიშნავს, ოჯახის შვილობა ყველას დიდი აკადემია და ამიტომ ამას ხაზგასმით ვამბობ და მე ვნახე იქ თქვა როგორი მოვიდა ახალგაზრდა კაცი ქირურგი, რომელიც 30-35 წლის, ძალიან საინტერესო პიროვნება, ესე იგი რომელსაც უდიდეს პატივს მიაგებენ და ცნობილი ექიმი შვილია აბულაძეების, ეს ტრადიციის არის ეს აიქიმო, ეს მოვიდა ახალგაზრდა კაცი, რომელიც სასწაულად საუბრობდა აი იმაზე, გადაცემებზე, ჩვენს ღონისძიებებზე, ჩვენს რაღაც შეხედულებებზე, მოსაზრებები გაგვიზიარა ძალიან კარგი და რომ ვიყოთ ნახე ვთქვათ ვიღაც პიროვნ არაერთი და ორი პიროვნება ჩამოსული ფოთიდან თუ სხვა მთელი საქართველოდან იყვნენ ადამიანები ჩამოსული და ამ ადამიანებთან საუბარმა ამ საიუბილეო შეხვედრაზე ძალიან ბევრ რამეზე დამაფიქრა. არაფერი ამ ქვეყანას არავითარი პრობლემა არ აქვს გარდა გარედან მართული პოლიტიკური ძალების. ვიმეორებ, ამ ქვეყნის უბედურება არის გარედან და ორი მართვადი პოლიტიკური ძალები. ეკინაღამ თქვი დაფინანსებული, გარედან და შიგნიდან დაფინანსებული ორივე ერთად. აი დღეს ეს რომ იყოს ისე როგორც მესტიერთა კონგრესმა თქვა და ეს იყო ძალიან გამოკვეთილი პოზიცია, რომ ფული უნდა გაკონტროლდეს ყველა. ბიძინა ემანიშვილი, ხელისუფლებაში იქნებოდა ფული რო არ ქონდეს? ხელისუფალი ხარ მაშინ, როცა ფული არ გეხმარება, არაფერი არ გეხმარება, შენი წოდით და ნიჭით ხარ. მე არ ვიცი საქართველოში თავის წოდით და ნიჭით ხარდაჭერა რო არ ქონებოდა გარიდან მიხეილ სააკაშვილს, იქნებოდა ხელისუფლებაში? ვერ იქნებოდა. რო არ ქონდა და ფული რო არ მას ფული რო არ მიიღო და ფულს აძლევდნენ მას ბიძინევანიშვილიც, აძლევდნენ უცხოეთიდან, აძლევდა ამას. ჩემთვის აქვს ნადგომი რომ $25,000
ჯიბის სული ფული გვექნება პარტიაში ვქნათ ერთად რომ მე ამაი ნაბიჯებზე არ წავედი. ეს რომ ვიცი რასაც ნიშნავს გარედან მართული ხელისუფლება ნებისმიერი არის ტრაგიკული ტრაგედიის მომდანი ეფერნესთვის. ჯობს იყოს ნაკლებად ვთქვათ საქმიანი, მაგრამ იყოს არ იყოს გარედან მართული ხელისუფლება. საქართველოს პოლიტიკურ არენაზე დღეს ძირითადში არიან გარედან მართული ძალები. ზოგი რუსეთიდან და გაძლიერდნენ ისინი ბოლო პერიოდში და რაღაც ხმასიმაგლებენ და ეს ასარი უდიდეს შეცდომა და ძალიან ბევრი დასავლეთიდან. პრაქტიკულად არ არის ხალხის განწყობის გამომხატველი პოლიტიკური ძალები არ არის და ამიტომ მინდა რომ მესმენ და კონგრესის ალბათ ჩვენი ეს შეხვედრები აი რომელიც ახლა არის და რაღაც გარკვეულ სერიოზულ მასშტაბის შეხვედრაზე მესმენთა ну, вот так, давай, что хочешь, мастерები 100000-ობით კაცის შეკრებაზე არ არის ლაპარაკი. მესიერთა ძალიან სერიოზულ შეხვედრაზეა საუბარი, სადაც ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ამ ქვეყანაში საყრდენი იმ პოლიტიკოსებში კი არ უნდა კონდეს იმ განწყობას, რომელიც უცხოეთიდან ჭირდება ჩვენ. არამედ ეს უნდა კონდეს, რომ განათლებულ თაობაში ეს არ უნდა იყოს ფულთან დაკავშირებული. ფულს რო გაძლებენ და ამის გამო რომ იცავ, ეს ძალიან ცუდია. მე ნახე ძალიან ბევრი პიროვნება, რომელიც დაპარაგობ, შო აი თაობების ომია და ესენი არიან გარკვეულწილად უკვე სერიოზულ თანხებს იღებდნენ გარედან, იღებენ დღესაც, ზოგიერთი პენსიაზე გავიდა იმის იმით, ერთი 7-8 კაცილისი ასეთი, რომელსაც 2-3 4-5 ათას დოლარი აქვს, ევრო აქვს პენსია თვეში. ესენი გამოდიან დღეს და დაპარაგობენ, რომ აი რაღაც აი მომების, ნუ შეკავ ჩეცომაში საზოგადოება. არავითარი ამ ქვეყანაში არ არსებობს შვილებსა და მამებს შორის ეს კონკრეტულ ოჯახებში თუ არის ამის განზოგადება არ შეიძლება. აქ არის სწორედ გარედან მართული ერთი ძალები რუსეთიდან მეორე ძალები. ჩვენი ამოცანა არის რომ არც ერთი არ იყოს გამარჯვებული. არც ერთი. არც რუსეთიდან მართული და არც ამერიკიდან და არც დასავლეთიდან და არავის გამართული. თვითონ ამერიკელები მეუბნებიან ამას რომ თქვენ თავს დაიხსნით მაშინ, როდესაც გაითავისუფლებთ თავს გარედან მართულ გარედან გარეძალებისგან. გარეძალებისგან თავისუფალი ხელისუფლება საქართველოში იქნება ის ხელისუფლება, რომელსაც ყველაზე უკეთესი ურთიერთობა ექნება ამერიკასთან, ევროპასთან, მეზობლებთან და ალაგებს გარკვეულწილად გაცილებით უკეთესად ურთიერთობას რუსეთთან, ვიდრე ისინი მის დავალებული არიან. დავალებული ხდებით დღეს რუსეთიდან ბევრი. ტელევიზიებით მოყოლებული გარკვეული პოლიტიკური ძალები. თქვენ საქართველოს საქმეს ვერ გაუკეთებთ. დავალებული გახართ თქვენ ძალიან ბევრი პოლიტიკოსი, მე არ ლაპარაკობ ძალიან ბევრი პოლიტიკოსი ხარ დავალებული დასავლეთიდან და ანგარიშვალდებული ხარ დასავლეთის წინაშე და თქვენ ქართული არაფერი გაქვთ, უბრალოდ დღეს ქართული გჭირდებათ. ეს ძალიან ხაზგასასმელია. თქვენ საქართველო გჭირდებათ ისევე როგორც ამერიკა გჭირდებათ. მე ამერიკა მიყვარს, თქვენ ამერიკა გჭირდებათ. თქვენ საქართველო გჭირდებათ უბრალოდ იმიტომ რომ ახლა უნდა ილაპარაკოთ ქართული და გახდით ურაპატრიოტები. საქართველოს ტრაგედია დღეს არის რომ ურაპატრიოტი გახდა ყველა. ფსევდოლიბერალი ურაპატრიოტი გახდა და ესე იგი ვინც ურაპატრიოტი იყო, იგი ესე იგი გასამაგდა უკვე კუფშია, როგორც იტყვიან, ესე იგი მისი ურაპატრიოტიზმი. ურაპატრიოტიზმიც და ფსევდოლიბერალიზმიც ორთავე უბედურება ნებისმიერი ქვეყნისთვის, როგორი სიდიდისაც არ უნდა იყოს, ხოლო პატარა ქვეყნისთვის ეს ტრაგიკულია. საქართველოსთვის ეს სწორედ ასეთია. არ არის საქართველო ის ქვეყანა, რომელსაც რომლის თავარი ძალები უნდა უყურებდნენ იმას ან კიდე ან ჯერ ფერფეშეგებიან და მეორე უპირისპირდებიან. ძალიან დიდი მადლობა ვინმე დიმიტრის, რომელიც Facebook-ზე წერს მე რომ 20-მდე თქვენი გამოსვლა გავაანალიზეო, მითხრა ამ ბოლო ერთი თვის განმავლობაში რომელი გამოსვლებიც ჰქონდა და უფრო იქეთ კიდე. და აი აწორული დაწორული როგორ სწორად საუბროთ, მე უპასუხე მას, რომ მე კი არ ვსაუბრობ, ეს არის მეცნიერთა კონგრესის, რომ მოესმინათ, რომ მოусმინონ მეცნიერთა კონგრესს. საერთოდ მეცნიერებს რომ მოусმინონ, სიტუაცია ქვეყანაში სულიად სხვა იქნება. ქუჩაში დგომა კი არ არის მთავარი. შესაძლებელია, რომ ნებისმიერი პიროვნება მივიდეს და თქვათ, აი მეცნიერთა გარკვეულ ჯგუფებთან ილაპარაკო. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ უთხარით, რომ აი თქვათ, თეო შაშიაშვილი ვიღაცა არ მოძოს, არ არის ამაში პრობლემა, მაგრამ ხო არიან იქ სერიოზული მეცნიერები და შევხვდით და დაელაპარაკეთ იმათ და კითხეთ, ხომ არ შეიძლება რომ თქვენ დამოუკიდებლად და რაღაც ამის იმით რაღაც ისე არ ეკითხებოდეთ ამ ქვეყნის იმ ადამიანებს, რომელთა ბეჭებითაც მოდის ეს საქართველო. ვიღაცა რაღაცას იტყვის, ცოტა ისე ნეიტრალურსაც თავს დაესხმით მერე. ნუ აი
კვარაცხელია სადაც გაუკეთესეთ ამ რა საქართველოს რაც კვარაცხელიან გაუკეთა საქართველოს ამ ფერმურთელმა და ნიჭიერი კაცი აშკარად ამავე დროს სპორტსმენებს კიდევ ერთხელ ვამბობ რომ არ გინდათ ეს ამ ხალხზე თავდასხმები და მე რა დაუშვა შეცდომა ზოგიერთმა თქვა რაღაცა მე ვერ გეტყვით ეხლა რა არის მართალი და რა არ არის მართალი ეხლა მესმის რომ ამის წინა იმაზე ვილაპარაკეთ ვთქვით რომ საქართველოში რატოა დღეს ერთ-ერთი ყველაზე დაძაბულობა ამას ხელი შეუწყო იმან რომ ყველა ვინც გამოდიოდა ამ ხელისუფლებამ ჩვენ ომს აგვაცილა ყველაფერი ასეთ საუბარი ომის გზაა და ეს ამ პიროვნება ამ ბატონმა დიმიტრიმ გამოხსენა თქვენ ამბობდით რომ აი ეს არის ომის გზა არავის ომი არ უნდა საქართველოში ტყუი ვარ ჩვენ არც ამერიკას უნდა ომი და არც სხვა სახელმწიფოებს უნდა ომი ომი ჩვენ გვინდა შიგნით ერთს ომით უნდა შეინარჩუნოს სიტუაცია ან ვიღაცა სხვა შემოიყვანოს და მეორეს უნდა ომით მოიგოს ერთიც და მეორეც ანტიკართულია არავის არ უნდა ეს ტყუილი აბრალებს ხელისუფლება რომ ამერიკას უნდა ომი არავის არ უნდა საქართველოში ომი არავის და კიდევ ერთხელ ვიმეორებ გარდა იმ ქართული პოლიტიკური ძალებისა რომლებსაც გონიათ რომ ერთგულება უნდა დაუმტკიცონ ერთმა რუსეთს და მეორემ კიდე დასავლეთს ჩვენ დიდი სიყვარულით და პატივისცემით უნდა ვიყოთ რუსეთისაც და დასავლეთის მიმართ მაგრამ არ შეიძლება რომ ერთს აპეტიშებდე და მეორეს მიწაშიდებდე ან პირიქით კიდე არ შეიძლება ესეთი რამ ჩვენ ცხოვრობთ ისეთ გარემოში როდესაც დიპლომატიას აქვს ყველაზე დიდი მნიშვნელობა საქართველოში დიპლომატიით დიპლომატიაზე დიპლომატიურ სიბზნეზე დამყარებული ხელისუფლება პრაქტიკულად არ არის არც წინა ხელისუფლება არც იმის წინა ხელისუფლება ნუ შევარმაძეს კონდა ეს გარკვეული გამოცდილება და ზოგიერთ გამოცდაში და ემაში ამბობდა მაგრამ ყველა კურსი იყო არასწორი რას ნიშნავს ეს საქართველოში მოკალით ეკონომიკა იღებდით სესხებს ამ სესხებზე მდიდრდებოდნენ და კაცმა არ იცის ფული როგორ დაიხარჯა რა გაკეთდა და როგორ გაკეთდა იმის ნახევარ ფაში შეიძლებოდა ყველაფერს გაკეთება რაც გარედან შემოსული ფულით გააკეთეთ ქვეყანაში მე არ ვიცი ეს ფული ზოგი უკან წავიდა არ წავიდა მნიშვნელობა არ აქვს ფაქტი ერთია რომ დიდი ვალები და დიდი ვალები დაედო ქვეყანას რომელიც ჩვენი მომავლების გასასტუმრებელია რეალურად და ჩვენ ვერ შევძელით ის რომ წამოიღეთ ამოდენა ვალები და ახლა ეჩხუბები და პირიხართ და რაღაც არასწორი ტონი თელაპარაკები არ არის ბატონებო ეს არც ამერიკასთან შეიძლება ეს საუბარი არც ერთი ძალები ამერიკას ელაპარაკებიან უმძიმესი ტონით მეორე ძალები ევროპასთან და იგივე ამერიკას და ევროპას თითქმის ერთი და იგივე გარკვეული ძალები რუსეთს ლანძღვა გინება რუსეთი თუ გინდა შემოვიდეს ქვეყანაში ლანძღვა გინება მე ვამბობ რომ ესე იგი რუსეთს არაზრო შეუსრულებია საქართველოს ისტორიაში ისეთი ბინძური ისეთი მძიმე როლი რომელსაც ასრულებს უკანასკნელი 20-30 წელია რუსეთის ლანძღვით საქართველოს ხელისუფლებაში მოდიან ანტიკართული ძალები რუსეთის ლანძღვით მოვიდა მიხეილ სააკაშვილი ყველაფერი რუსეთსაა საქართველოში არავის ლანძღვა არ არის ქართული პოზიციის დაჭერაა საჭირო ქართული პოზიცია არ არის სხვისი ლანძღვა ქართული პოზიცია არის დიდი დიპლომატია რომელიც არ არის და ამას შეიძლება დიდი განათლება ამას შეიძლება დიდი მომზადება ამას შეიძლება დიდი კონსულტაციები ამაჭამ ეს არ შეიძლება ადამიანმა აი ესე ზეპირად იწოდეს და ეს არ არის ის რომ რაღაცა სიტყვა სხვა სადმე ეს არის ძალიან დიდი სიბრძნე და ამას შეიძლება უამრავი ადამიანის ამე როგორც იტყვიან ლასანს კონდა გამოთქვა ტვინის ფიზიკური ენერგიაც აი უნდა გამოიყენო ესეც კი უნდა ვიწვალოთ გადავიტანოთ რაღაც გარკვეულად ფუნქციაზე და დაგოთ მე უბრალოდ გაუცებულია ყველა ვინც კითხულობს ამას დიდი მადლობა ვინც კი წაიკითხა ყველა ამბობს რომ ჩვენს ხელისუფლებაში არ წაუკითხავთ მეუბნებიან ეროვნულ სახელმწიფოებრივი დოქტრინა ეს არ წაუკითხავთ ოპოზიციაში მეუბნებიან კი მაგრამ არასამთავრობო ორგანიზაციებზე საოცარი რამ წერია რომ გარედან არ უნდა ფინანსდებოდნენ მაგრამ 1% საქართველოს ბიუჯეტს რამდენი ეს 30-300 მილიონია 400-400 მილიონია 300-400 მილიონი თუ გეკნება თქვენ საქართველოში მოგცემენ ამ ფულს თქვენ რა გინდათ რატო უნდა მიიღოთ მანდამაინც გარედან და ყველამ შეუწყოთ ხელი საქართველოს ძლიერებას ეხლა არ მითხრათ რომ ასეთი რამები არ გაუკეთებია სხვებსაც რაღა მანდამაინც გარედან ეს არ არის ისა რომ ფულს ზოგადებს ის ადამიანი რაღაც თავისი ინტერესი გააჩნია მას ეხლა თქვენ ვინ ნახეთ სულელი ეხლა ფულს გაძლევთ და მისი ინტერესი არა აქვს და მარტო ის არის მისი ინტერესი რომ ჩვენ რომ ძლიერი ქვეყანა დომებოდით ხმამაღლა მინდა თქვა
ჩვენ რომ ძლიერი ქვეყანა რომ იმ ქვეყნებს რომლებიც ჩვენი მეგობრები არიან პირველ რიგში თავის დროზე რუსეთს მოდავებოდა ძლიერი საქართველო იმ ქვეყნებს რომლებიც ჩვენ გეხმარებიან აი სრული ქონებოდა რომ საქართველო ყოფილიყო ძლიერი დღეს ჩვენ ამ მდგომარეობაში არ ვიქნებოდით ჩვენ დღეს გვექნებოდა ძლიერი ეკონომიკა ჩვენ საქართველო ას დაცილი არ იქნებოდა დღეს მაგრამ ეს ცალკე სხვა საუბარია მე ის პიროვნება ვარ რომელიც პირველი წავიდა გარკვეულ წილად 93 წელში ამერიკაში მაშინ ორი თვე იყო ეს კურსები მე ვერც გავძელი ამ იმაზე რომ ერთ თვეზე მეტი ვიყავი იქ და რაც ნახე და მე რაიმე გასამთრებული და ისეთი რომელიცაც აი რაც იყო კარგი ისინი არაფერი არ მოაქვთ აქეთ ამერიკელებს კი არ მიშლიან ამას ხელს ჩვენებს არ უნდა წამოგება ჩვენებს მოაქვთ ის ოპოზიციას მოგონდა ის რაც აწყობდა რომ ელაცღა ხელისუფლება ხელისუფლებას მოგონდა ის რაც აწყობდა რომ ელაცღა ოპოზიცია რაც აწყობდა საქართველოს არავის არ წამოგიღია ის რაც ეკონომიკასთანაა ჩვენ რამდენიმე რამ გვაქვს უკვე მეცნიერთა კონგრესში ჩამოყალიბებული რომ როგორც კი მეცნიერთა კონგრესის პროგრამები რომ მოვიდეს მოქმედებაში რამდენიმე აი პირველივე ეტაპზე უკვე რამდენიმე რამ პირდაპირ უნდა გადმოვიტანოთ ამერიკიდან რომელიც საფინანსო საკითხებთან არის დაკავშირებული ეკონომიკურ საკითხებთან არის დაკავშირებული თუნდაც მართვის საკითხებთან არის დაკავშირებული ნიუ-იორკში გაცილებით ნაკლები ადამიანები მუშაობს მერიაში ვიდრე კუტაის მერიაში და ნიუ-იორკის მერიას გაცილებით ნაკლები მანქანები ყავს ვიდრე კუტაის მერიას აღარ ვლაპარაკობ თბილისის მერიაზე ქალაქის მერებს ამერიკაში ხელფასი არ აქვს, კაბინეტი არ აქვს, ბანკან არ ემსახურებათ და არაფერი. და ეს ამას უეუბნებით, რომ ამ ქვეყანაში ყოველ 100,000 ადამიანზე ამდენი მოხელია, ისინი ცუდად ხდებიან ამ მომენტს, თქვენ დაგიქცევიათ ეს ქვეყანა. ბევრი რამ არის, რომელიც უნდა წამოვიღოთ, მაგრამ ეს არაცხობს არავის ამის წარმოება. ამიტომ არის საჭირო ისეთი გუნდი, რომელსაც ვამბობთ ჩვენ, არაპოლიტიკური გუნდი, პოლიტიკური გუნდი მისული ხელისუფლებაში ფიქრობს და სილობს იმას, რომ თავის პარტია და გუნდი გააძლიეროს. ბიძინა ივანიშვილს ჰქონდა შანსი შემოვლურნების დროს ეთქვა, რომ მე მოდივარ არა ოცნებისთვის, არამედ მომომოდივარ ქვეყანაში პოლიტიკური სიტუაციის შეცვლისთვის. და ეთქვა, რომ აბა ყველანი, კი გასაგები ახლა ვიღაცა მეუბნება მე, რომ თქვენ როგორ გინდათ იმასთან დავიდეთ სალაპარაკოდ. გინდათ, არ გინდათ, ბატონებო, დაძაბული ეს ქვეყანა. ადამიანები უკვე აზროვნებას კარგავენ, უკვე საშინელი დესტრუქციული აწყობებია ქვეყანაში. ტრისას რომ რამე არ მოხდეს ამ ქვეყანაში, თორე ჩვენ პრაქტიკულად დაუნდობელი იქნება ერთმანეთის მიმართ დამოკიდებულება, დაუნდობელი. იმდენად გაღიზიანებული არიან. განსაკუთრებით მოსახლეობის უდიდესი ნაწილი, რომელიც სიღარიბეშია და როგორ პარპაშობენ მდიდრები მისებული. ნებისმიერ ქალაქსა და რაიონში. ეს არის დაუნათლებლობა. ნებისმიერ ქვეყანაში მდიდარი ფიქრობს იმაზე, რომ იმ ქვეყანაში ღარიბი არ იყოს. ჩვენთან ღარიბები ხდებიან იმის გამო, რომ ისინი მდიდრდებიან. და ნორმალურ დემოკრატიულ ქვეყანაში ადამიანი მდიდრდება ჭკუით, გონებით, რაღაც ახალი ტექნოლოგიებით, რაღაც იმით და ამ თავის სიმდიდრეს პირველ რიგში რომ მან იცის, რომ სიმშვიდია საჭირო და ცდილობს იმაზე, რომ სხვაც კარგად ცხოვრობდეს. ჩვენთან განერიდნენ, წავიდნენ ქალაქგარეთ დასახლებებს აშენებენ თავისას დიდრების. დღეს მოვდიოდით აგერ ერთად უბანში მივედით და მე არც ვიცი ახლა მე შემოვიარე თელი მსოფლიო და მე ვერ გეტყვით რომელიმე საფთან ისეთი მანქანები იდგეს როგორიც ნახე დღეს ერთ ქართულ საფთან პოლიტკოსკაიას და ეგეთ ქუჩაზე. სასაული ეს. ვერ შეხვა ერთი გადაცვა უნდა გაიარო, მეორე დაცვა, მესამე დაცვა უნდა გაიარო. პიროვნება მოდიოდა რომელიც უნდა დარჩენილიყო იქ და კიდევ ერთხელ გაუცებული დარჩი. სულად განსხვავებული აზროვნება იმ დიდრებში, რომლებიც არიან, თქვა ნორმალურზე ახლა ყველა იმაში არსებობს სხვადასხვა იმით, მაგრამ დიდარი, რომელიც ნებისმიერ ქვეყანაში დიდარი ფიქრობს იმას, რომ ღარიბი და ღატაკი არ იყოს რაოდენობა ისეთი, რომ ქვეყანაში რაღაც საშინელება მოახდინოს. დღეს ქვეყანაში არის 1%-ის ხელში იმდენი ქონება და სიმდიდრე, რაც დანარჩენი 99%-ის ხელში. ასეთი ესე იგი ღრმა ესე იგი განსხვავება დიდრებსა და ღარიბებს შორის საქართველო პირველ ადგილზეა ამის მიხედვით. ანუ ეს არის უზნეო დიდრების ქვეყანა. რეალობა არის ეგ. ხალხი ეს იწვევს უაღრესად დიდ ზიანს.
და კიდე ეს მდიდრები გათამაშებენ თავის ჭკუაზე. და ეს მდიდრები იმისი არიან, რომ ითამაშებენ, დღეს ეხა რომ შეატყობენ რაღაცას, გადაბარგდებიან ხელად სხვაგან. ეხლა ვინ ვისაც გონიათ, რომ ეხლა ვლაპარაკობ ამას, მაშინაც როდესაც სააკაშვილი რომ მოვიდა ჩემთან, მაშინაც უთხარი, აი ისინი დაგუპავენ, რომლებიც ჩემთან დადიანო მინისტრებიო და ფულებს გვაძლევენო, გახსოვთ რა თქვა მაშინ ემან ოქროაშვილმა? 2-3 მილიონი მოვატანიეო მინისტრებს და თანამდებობის პირებს, ერთი მითხრა ვის მე გამიბედავრე რა, როგორ უნდა გაებედათ, როგორც არიკო, მაგრამ თავისთავად ესენი ველურები იყვნენ, ვინც მიდიოდნენ ხელისუფლებისკენ და ხელისუფლებას ვისაც უნდა დამატან, კარგი ენა ქონოდა, კარგი ის განწყობა ქონია, ისინიც ველურები იყვნენ აზროვნებით. ჩვენ ეს დაპირისპირება კარგთან არ მიგვიყვანს. ამიტომ რაც ვთქვი ვიმეორებ, ერთს, ერთადერთს, მხოლოდ ერთს ხალხ შეუძლია დღეს დაასრულოს ეს დაპირისპირება, დაასრულოს ქვეყნის გარეთ მართვა და აღმშენებლობის პროცესი დაიწყოს ქვეყანაში. თუ ხალხი ძაკვება ყველაფერ ამას, ჩვენ მივართ სამოქალაქო ომთან. სამოქალაქო ომი იქნება არა ისეთი, როგორც 91-92 წლებში იყო. ეს მონაგონი იქნება. ეს სულიად სხვა სამოქალაქო ომი იქნება უკვე. მე დღეს გზად რომ ბრუნდებოდი აქედე 7-8 საათი მომუნდი, ვიდრე ჩამოვიდოდი ქუთაისიდან თბილისში, ბატონ რომან ურუას ველაპარაკე და უთხარი, რომ მოდით და გავიაროთ. არ შეიძლება ბატონებო, დღეს რომელიმე მხარეს ხმამაღლა მომო, დღეს სამდე მართალი რომ იყო, ხელისუფლებას მოუნებით, სამდე მართალი რომ იყო, დაპირისპირების პროცესი, რომელიც არის ქვეყანაში, უკვე არის შეცდომა. პასუხი უნდა აგოთ ამაზე. სამდე მართალი რომ იყოს ოპოზიცია, ხელს ვაუწყობენ ამ დაპირისპირებას, ეს არის უბედურება. ყველა ფრისის მოხდა ჩვენთან დევალვაცია. ქურცხი ავტორიტეტი, ნაციონალური ქვედა ყველაზე არანაციონალურს. და რა ვიცი, ასე შესაბამისად ყველა ისა სიტყვა, ესე იგი დაუფასურეს. ანალოგიურად ხდება ეხლა, ესე იგი ილია ჭავჭავაძის იმას დაამატეს და ამას ამატებენ. ნუ ეთამაშებით ამახალგაზრდებს ბატონებო, მე არ ვარ ეს პიროვნება. ვარ ბედნიერი, იმიტომ რომ აი ქუთაისი ის ქალაქი იყო, სადაც კომპრომისების გარეშე ვლაპარაკობდი, გამოდიოდი როგორც ქონდა წარმოდგენა და ჯერ ფიქრობდი და მერე ვლაპარაკობდი და არა ისე რომ ჯერ ვლაპარაკობდი და მერე ფიქრობდი. ფიქრობდი ჯერ და მერე ვლაპარაკობდი. და ის ახალგაზრდები სტუდენტებთან მივიდიოდი თუ სხვაგან, ძირითადში იზიარებდნენ ერთი რაიმე სერიოზული რაღაც არ ყოფილა, როდესაც იქცეოდა ძალიან ბევრგან გამოსტებით და ყველაფერი, რა მე არაფერს არ პოლიციას სულ არ მომავალებდი, აბსოლუტურად არავითარ საქმე არ აქვს მიტინგებთან და ამასთან პოლიციას. ქუჩაში ხალხი რო გამოდის, ეს არის ხელისუფლების სიზუსტე. ამას არ უნდა ზედმეტი რაღაცეები და მე ამით ხელისუფლებას იმას კერვეულები, თქვენ ხართ სუსტი, თქვენ თვითონ თქვით რო სუსტები ხართ. შეცდომა იყო ვნების კვირის პირველ დღეს ამდენი ადამიანის ჩამოყვანა ქვეყანაში. ძალიან ბევრი შევხვდი ქუთაისში შეხედა და სხვაგან, ვინც იყო იქ და ამბობენ იმას, რომ ეს ადამიანი მართავდა. შეცდომა იყო. და თქვენ ამბობთ იმას, რომ აი დიდი რამე რა გააკეთეთ, რა დიდი რამეზეა ლაპარაკი? დაპირისპირება. არქიმედეს კანონი მაინც ხომ დაგახსოვდეს როგორია რა? რამდენი და ძაწვები, რამდენიც გაწვევიან აქეთ. შემდა დაამთავრო და ესე იგი დაწოლდა და აღარ იქნება უკვე აი ეს დაპირისპირება, რომელიც არის, მაგრამ როა დაამთავრო ეს იმას კარნიშნავს, რომ ესე იგი განიარაღდე და განიარაღე აზროვნები, თორე ხომ მე სხვა შეიარაღებაზე ამლაპარაკობ, არამედ ისეთი პროგრამა უნდა წარადგინო, რომ მოსახლეობის უდიდესმა ნაწილმა და ოპოზიციამაც დაიწყოს ფიქრი. არაერთგზის მითხოვს და გავიმეორებ, 28 ოქტომბერს შედგა არჩევნები, 30-ში იყო მიტინგი. არ გამოვაქვს ეს სიტყვა, რამდენჯერმე ვთქვი მიხილ, ესე იგი სიტყვა, რომელიც თქვა მაშინ, ბატონმა ზვიად გამსახურდია. ჩემს გვერდით იდგა რამდენიმე პიროვნება ვიყავით და მაშინ ბატონმა ესე იგი დღეს ერთ-ერთი მთავარი ფიგურაა მაშინ ხონიდან ქუთაისში იყო, მაშინ ერთად ვიყავით და თქვა ასეთი რამ, რომ უკაგო ბობოხიძე თქვა ასეთი რამ, რომ გაგვაიარაღა ყველაო. ანუ სიტყვა თქვა ისეთია, რომ გაგვაიარაღაო. რა სიტყვა თქვა? მაშინ გამსახურდიან, გამოიტანეთ ის სიტყვა და მიხვდებით ისაა დღეს სათქმელი, ვისაც გაქვთ ამის თავი და ვისაც გაქვთ ამის უნარი.
განსახურდიას ტრაგედია იყო ის, რომ ირგვლი ვინცხავდა იმება, აღარ გაატარებია ეს პოლიტიკა. მაგრამ ჭკვიანი კაცი იყო და ზეპირად თქვა ეს სიტყვა. და თქვა ეს, რომ დაეწერა არათქმევინებდნენ ალბათ. მაგრამ მე აღარ გააკეთებინე ეს. ხალხია საჭირო ამიტომ, აჯერ ერთი მთქმელია ამისი უკვე, ასეთი საჭირო და მეორე ხალხის პოზიცია უკვე საჭირო. რომ ასეთი ამდენს არ უნდა ჭირობდნენ და ამდენს არ უნდა ხმაურობდნენ და ამდენს ცუც სიტყვას ვამბობდნენ ლიტერატურული, ამდენს არ უნდა ხტუნაობდნენ პარტიები. არ არის 21 საუკუნე პარტიების ეპოქა. 21 საუკუნე არის განათლების ეპოქა. ინტელექტის ეპოქაა 21 საუკუნე. განათლებული ადამიანი მეფია, განათლებელი მონაა. მოკლეს განათლება, იმიტომ რომ მონებად უნდათ ხალხი. ფეთქვეშ გაიგონ ადამიანები. დაამშიეს და დაურდურეს, იმიტომ რომ ადვილად მართულა. ყველა უბედურება გააკეთეს ამ პატარა ქვეყნის მიმართ. და ეს არ ამარტო ამ ქვეყნის შვილებმა. უცხოელთა წინაშე ფეხგარტხმულმა. ამ ქვეყნის შვილებმა, უძღებმა შვილებმა გააკეთეს ეს ყველაფერი და ისევ ის უძღები შვილები გმართავენ დღესაც. ეგ არ არის მარტო ხელისუფლებაზე ლაპარაკი. ძალიან ბევრ ამეზია დაფიქრება საჭირო. მე არავის არაფერს არ მოუწოდებ, მაგრამ აი შეცდომით როცა მიდის დღეს ძალიან ბევრ პიროვნებას ისტორიკოს და ბევრ ვინმეს მე უთხარი იმას რომ არ იბატონებო ეს ახლა ერთ-ერთი სერიოზული ისტორიკოსია ბოლოს ყველაზე ბოლოს ვისაც ჰქონდა საუბარი ნიკო ჯავახიშვილი ერთ-ერთი გამორჩეული და ძალიან მოაზროვნე და ბალტიისპირეთის ქვეყნებში აკადემიკოსად აღიარებული და ეს საქართველოსია ნაკლებად თუ იქ უფრო გაცილებით მე და ნუ იცის ეს მსოფლიო როგორც ითქვიან აი პოლიტიკური ცხოვრების ის მაგისემა აქვს ამ პიროვნებას და კითხულობს ბერს და განათლებული კაცია და მან მას როცა უთხარი რომელია სწორი საქართველოსი თაობათა ომში ყოველთვის ახალგაზრდები გამოდიოდნენ მამებისა და შვილების ომში ყოველთვის შვილები გამოდიოდნენ გამარჯვებული თუ საქართველოსი მამებისა და შვილების ომი ნაკლებად იყო მაგრამ თუ იყო და საერთოდ დაპირისპირება მთავრდებოდა ანექსიით რომელი უფრო სწორია ფიქრი შემდგომ ითხრა რომ მეორეა სწორი ანექსიით მთავრდებოდა ყველაფერი ყველანაირი დაპირისპირება საქართველოსში დამთავრდება ანექსიით ეს იცოდეს ვინც ქუჩაშია და იცოდეს იმას ვინც კაბინეტშია. თქვენ საქართველოს ერთსაც და მეორესაც მიკხავთ ანექსიისკენ. თქვენ საქართველოს მიკხავთ შინაომისკენ. ოპოზიცია რომ ითხოვდნენ იმას კი არა რომ ფული არ გააკონტროლოთ გარიდან შემოსული. აი თუნდაც არ ჩვენ შევთავაზეთ აგერ 1% ბიუჯეტის ფული ანუ 400 მილიონი და განაწილება ხდება კანონის მიხედვით. ეს კანონი ფართო განხილვის შემდგომ უნდა მივიდეთ. ანუ ფული ეკლება არასამთავრობო ორგანიზაციებს. მაგრამ ძალიან კარგად ვიცით ჩვენ რომ ბევრ არასამთავრობო ორგანიზაციას იქსი აქვს დახარჯი ფული რომ აი როგორც იტყვიან იქ ბოლო უკრაინელამდე ბრძოლა აქ იქნება ბრძოლა ბოლო მანდ რომ ესე იგი როგორმე ეს არ გაიხსნას და როგორმე ამ შემთხვევაში ხელისუფლებას მოერიო. ხელისუფლების უდიდესი შეცდომაა ის როგორ წამოიწყო ჯერ აგენტების კანონი დაარქვა, მერე დაარქვა გარეძალების და რაღაც სახელწოდება. აბსოლუტურად ერთის და მეორეს მიუღებელია. საჭიროა ფულის გამჭვირვალობა. წეღან თქვი და გავიმეორებ. ბიძინა ივანიშვილის ფული რო არ ქონებოდა ხელისუფლებაში იქნებოდა? ესე ბიძინა ივანიშვილის ფულით მოვიდა, ხო? ფული რო არ იყოს პოლიტიკაში, ეს პოლიტიკოსები იქნებიან ხელისუფლებაში? სხვა პოლიტიკოსები იქნებიან, სხვა მეწარმეები იქნებიან, ბედნიერი ქვეყანა იქნება. მაგრამ შიდა და გარე ფულმა დააჩოქა ბედნიერებაც ქვეყანაში და ხალხის დააჩოქა. ფული არის პოლიტიკაში, არ არის განათლებაში, კულტურაში, არ არის მეცნიერებაში, არ არის რასაც არ არის ფული. სოფელში არ არის ფული. და სოფლის მეურნეობაში არ არის ფული. ფული არის პოლიტიკაში. და ძალიან ბევრი კიდე უცხოეთიდან ხა გაგზავნიან მე ეჭვმეპარება რომ ისევე როგორც სოროსის ფული რომ გონია ის ისე ეჭვმეპარება რომ ისი იმათი ფულია ვინც რიცხავს აქეთ დღეს მე ლაპარაკა რამდენიმე პიროვნებ ამერიკიდან და ვიცი ყველაფერი ეს ანუ ამით გეუბნებიან შენ რომ ფულს მე მან თუ ვერ გავაკეთებ მე თქვენი ხალხის საშუალებით შემოვაგზავნე საქართველოში არ არის ბატონებო საქართველოსთან ასეთი დაპირისპირება საჭირო ისევე როგორც საქართველოს ხელისუფლების ეს უტეხობა და არა დიპლომატიური ტონი.
და აბსოლუტურად მიუღებელი დაპირისპირება. აბსოლუტურად მიუღებელი დაპირისპირება ევროპასთან და ამერიკასთან. თავის მართლების რეჟიმში გადასვლა მუდმივად. ეს არის ის, რომ რასაც ქვია პრიმიტიული პოლიტიკური აზროვნების ეპოქა. მაშინ როდესაც ქვეყანა შეიძლება ინტელექტუალური რევოლუცია და ქვეყანა შეიძლება ისე ნიჭის ძალაუფლება. ქვეყანაში არის ამ დროს ფულის ძალაუფლება. საქართველო დღეს არის ფულის ძალაუფლების ქვეყანა. მეცნიერთა კონგრესის პოზიცია, რომ საქართველო უნდა იყოს ნიჭის ძალაუფლების ქვეყანა. და ისoret ამიტუეძებს ჭკვიან ადამიანებს, კარგ ადამიანებს, სასწაული ადამიანებია, სასწაული. ხელგან სადაც არ უნდა წახვიდე, გაიხედო, გამოიხედო, მე გაიკითხო, გეუბნებიან, მაგრამ ამ ადამიანებს უეუბნები რა, რატო არ ხართ ამ პარტიებში რა მინდა? ამ ხელი, ანუ მიაღწიეს თავისას. ჭკვიან კაც ამ პარტიებში არ უნდა, პარტიაში არ უნდა. და თუ პარტიაში არ ხარ, ხელისუფლებაში ვერ მოდიხარ. ანუ თავისთავად საქართველოსი ამ პოლიტიკურმა ძალებმა ყველაზე დიდი დარტყმა მიაყენეს საქართველოს უკანასკნელი 15-20 წლის განმავლობაში საქართველოს პოლიტიკურ სივრცეში მოქმედმა პოლიტიკურმა ძალებმა. ის კანონები მიიღეს, რომ საქართველოს ხელისუფლება უნდა იყოს არამოაზროვნეთა, არამედ პრიმიტიულ პოლიტიკოსთა, პრიმიტიული აზროვნების მქონე ადამიანთა ხელისუფლება უნდა იყოს. რეალურად დაკანონდა ეს უკვე ქვეყანაში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რო არ იყოს გაურკვევლობა. ჭკვიან ადამიანს პარტიაში არ უნდა. პარტიებში არის ნეობის დეფიციტი. პარტიებში გარბიან ეს როგორც იტყვიან, ქემძრომები, კამელეონები, ტაშისკვრელები. ჭკვიან კაც არ უნდა. კანონი რა არის მიღებული ქვეყანაში? რუსთაველზე შეგრებების გამო რომ ხოროთ პროპორციული არჩევნები. პროპორციული არჩევნები და პარტიაში ჭკვიანი ხალხი არ მიდის. და არავის არ უნდა იქ. მასშტაბები თავისთავად არის დაგეგმილი, რომ ხელისუფლება ჭკვიანი არ იქნება ქვეყანაში ამ დროს. ამიტომ მოიფიქრეს მეცნიერებმა ეროვნული თანხმობის პარლამენტი, პროფესიონალთა პარლამენტი, ანტიკორუფციული პარლამენტი, რაც ნებავდის და არ არის. გამოვიტანეთ თქვით რამდენჯერმე ამის ისე. არავითარი პრობლემა ამის გაკეთების არ არის ბატონებო. ზეპირად შეიძლება ბევრმა ისალო, მაგრამ უნდა გავიმეორო, რამდენიმე კაცი განსხვა ახალი უყურებს დღეს და აკვირდით როგორ არის. ჩვენ თხოვეთ გარკვეულ ჯგუფს ოცნებაში, რომ აი დაწერეთ 10 დღის განმავლობაში 50 კაციანი სია პარტიებს გარეთ არსებული ხალხის, ვინც კარგი იქნებოდა ხელისუფლებაში. ანალოგიურად თხოვეთ ნაციონალურ მოძრაობას. ანალოგიურად დაწერეთ ჩვენ ხალხო, ადამიანებო, დააკვირდით 15 კაცი ერთმანეთს დავემთხვით. ანუ მართლმა პოლიტიკურმა ძალამ, მისმა პოლიტიკურმა ოპონენტმა და მეცნიერებმა 15-50 კაცი, 15 ის კაცი დავწერეთ. ერთმაც, მეორემაც და მესამემაც. 15 კაცი დავემთხვით ერთმანეთს. 150 კაციანი სია რომ დავწეროთ, 100 კაცი დავემთხვით ერთმანეთს. ხალხის დაუჭერს ამას მხარს. აი როგორი შერჩევა და არჩევა ორივე ერთმანეთთან იქნება. შეხამებული და უნიკალურ რამე შევთავაზებ ჩვენ არამარტო საქართველოს, არამედ მსოფლიო პოლიტიკურ სივრცეს. მაგრამ ვინც უნდა ეს? რატო არ უნდათ? ის პრინციპები, რომელიც მეცნიერებმა შეიმუშავეს, ამ პრინციპებზე რომ გადავიდეს საქართველო, ეს პოლიტიკური კლასი არ იქნება, ეს ბიზნესში ესენი არ იქნებიან, ეს არასამთავრობო ორგანიზაციები ასეთები არ იქნებიან, სულიად სხვა სინათლით სავსე ადამიანები იქნებიან პოლიტიკაშიც, ჟურნალისტიკაშიც, არასამთავრობო ორგანიზაციებშიც და ბიზნესშიც. აი რაზე ვამბობ ჩვენ უარს. და აი რატომ ვიკლავ მე თავს და რატომ მეუბნებიან მეცნიერები? ჩვენგან რა გინდოდა? დავწერეთ ხომ? ეხლა ჩვენ კადაგად ვერ ვიქცევით. გამოდით უკაცი ხარ და ელაპარაკე ხალხს და დაარწმუნეთ ჩვენ, დავიცავთ იმას, რაც დავწერეთ. ეს არის ჩვენი პროგრამული დოკუმენტები. 21 პუნქტიანი პროგრამა ვიაზროვნეთ, ისე დავწერეთ. ეროვნული სახელმწიფოებრივი დოქტრინა ვიაზროვნეთ, ისე დავწერეთ. ემიგრანტებთან დაკავშირებული პროგრამა ვიაზროვნეთ, გავაანალიზეთ, ისე დავწერეთ. ყველაფერი გავაანალიზეთ და დავწერეთ.
არავის ეს რატო არ უნდა? იმიტომ რომ დალაგებული ქვეყანა არ უნდა არავის. დალაგებულ ქვეყანაში ესენი არ იქნებიან პოლიტიკაში ვინც დღეს არიან. დალაგებულ ქვეყანაში ესენი არ იქნებიან ბიზნესში ვინც დღეს არიან. დალაგებულ ქვეყანაში ასეთ ჟურნალისტიკა არ იქნება. დალაგებულ ქვეყანაში ასეთი არასამთავრობო ორგანიზაციები არ იქნება. სხვა ვინრებს ამ ქვეყანაში სიტუაციას? აი რა არის დღეს რა უმია? მე დღეს ერთ პიროვნებას რომელსაც უდიდეს პატივს ვცემ, ქონდა კამათი რომ აი თელ მსოფლიოში ასეა, მე ვეუბნები თელ მსოფლიოშიც არ არის ეგრე, მაგრამ ასეც რომ იყოს, ჩვენთან არ უნდა იყოს, ამაში გეთახმევი მეუბნება. ჩვენთან ყველა ხსნის იმას ხელისუფლება მოს გარეთ სუდათ აი და ამიტომ ჩვენთანაც იგივეა. ტყუილია ბატონებო ეს. დაანებეთ თავი საქართველოსში აი ამ პროცესებს, აი ასეთ უმართავ და ასეთ პროცესების გამართლებას იმით რომ სხვაგანაც ასეა თელ მსოფლიოში ასეა, ამით გამართლებას თავი უნდა დავალებო. არავით არის ამდაგვარი. საქართველოს ისეთი პოტენციალი აქვს. ადამიანური ისეთი პოტენციალი აქვს. გეოგრაფიული ისეთი პოტენციალი აქვს. ინტელექტუალური ისეთი პოტენციალი აქვს. აღავლაპარაკო მიწა, წყალი, ჰაერი, სითბო. ეს ოთხი რამ უნიკალური. ისტორიული გამოცდილება უნიკალური. ცივილიზაციის სათავეებიდან მომდინარე. ყველაფერი ეს ქვეყანას აქვს და ამ დროს აი ამ ქვეყანაში ვინ უფროსობს, ვინ ბატონობს, ვინ გონია თქვენთან თქვენი თავი? თავდახრილი უნდა ემსახურებოდეთ ხალხს. და როგორ წინა გადაცემაში თქვით, სიმდაბლით უნდა მაგლდებოდეთ და არა თანამდებობით. თანამდებობა არ ამაგრებს ადამიანს. ადამიანი ამაგრებს თანამდებობას. შეიძლება მერად მოვიდეს ისეთი პიროვნება, რომ მიუწდომელზე მიუწდომელი და თქვა, აი და აი ამიტომ ასეთი ახლა დღეს ისეთები არიან მერები, გამგებლები, გუბერნატორები, მინისტრები, რომ ნებისმიერ ადამიანს უჩნდება სურვილი ის თუა გამგებელი მერე თუ არა ვარო. მე ძალიან ბევრ რაიონში გამიგონია ასეთი ნათქვამი, რომ ჩვენ ამ რაიონში ცხოვრობთ და ვიცით. და ახლა თქვენ მეუბნებით, რომ ის გამგებელი და მერი ვარი ან თუ რაღაცა, ის პიროვნება ის სადაც მერი და გამგებელია, ჩვენ როგორ შეიძლება რომ 9-ად და 7-ად ვიყოთ და როგორ შეიძლება ამ ქვეყანაში გაჩერდეთ? აი ამიტომ არის ბატონებო, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ აი პირველი პირის მიმართ ვინც იქნება რაიონში, ხარეში, ქალაქში, მინისტრი, დარგში, ქვეყანაში, პირველი პირის პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე, ქვეყანაში უნდა იყოს აი ერთი აზრი, ეს არის წესიერი კაცი, განათლებული კაცი, ენერგიული კაცი, ქვეყანაზე შეყვარებული კაცი, უღალატო კაცი და ესე იგი აი თავსო სიცოცხლის ფასად რომ დადებს თავს საქართველოს ის ასეთი კაცი და ბევრი სხვა რამ კიდე. უპირველესად ყოვლისა უნდა იცოდეს, უნდა წამდეს ის, ეს არის წესიერი კაცი. პატიოსანი კაცი. თუ ეს არ არის, ვერაფერს ვერ დაალაგებ. არავის მიმართ ქვეყანაში უეუბნები, აი დღეს ქუთაისში ეს 3-4 დღეა იქ ქუჩაში რომ ვარ, ველაპარაკები ხალხს ვხდები და ვიცით, ყველა მეუბნება ერთმანეთს რომ ზოვეუბნები ყველა რომ მითხარით ერთი პიროვნება აი ვინც თქვენთან თქვა აი ისეთი ღირსები თუ არის და ზის თანამდებობაზე. ფიქსი წებები. ზოგს ტელეფონს უფტოვებ და ვეუბნები რომ დამირეკე, როცა მიფტები ამას, ალბათ ვიღაცა არის მოძებნეთ და დამირეკეთ, იმიტომ რომ მე მინდა გულს ყველა დრო თითქმის ყველა ასეთი უნდა იყოს, მაგრამ ასე რო გიჭირს ხმაის მაინც მითხარით, რომ ვინ არის ასეთი? რამდენიმე სტუმარი წუხელ არსენ ფოჩხოვას იმაზე მივიყვანე გვიან ღამით, ვაჩვენეს გამოფენა ჩვენ პარიზში ჰქონდა ეს გამოფენა წაღებული, ესე იგი უამრავი რამ ბატონი არსენ ფოჩხოვა დიდი მოვლენაა, რომელსაც კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ საერთოდ ქუთაისში მხატვრობა, ლიტერატურა, ხელოვნება ეგერ გითხარით და რედაქტორი რომ მოგიტანს ჟურნალ სახში, ეს სხვა რედაქტორია უკვე, სხვა მწერალია, სხვა პიროვნებაა ხომ? რატომ მოაქვს იმან მანიცის რომ ამას ავიკითხო? აი ეს ორი ის მომიტანა და დღეს ეხლა დღეს ერთი დღის განმავლობაში 20% ამისაც ავიკითხო უკვე. რაც აქ არის. აი ამიტომ ამბობ რომ საშუალებები ამ ქვეყანას სერიოზული აქვს. ხალხი არის. პიროვნებები ყავს ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ. მაგრამ აქ ხალხის შერჩევა ხდება
პირადი ერთგულებით. პირადი ერთგულებით იყო, ვთქვათ ეს შევარდნაძის დროს, გაორმაგდა სააკაშვილის დროს და დაათმაგდა ბიძინა ივანიშვილის დროს. კაცი არ არის, რომელიც რაღაც სიმართლეს თუნდაც გამოვა გარეთ და რაღაცას იტყვის, რომ ასე არ ვარ და არ ეს ადამიანთა, ვინც აქებს, ვინც ლანძღავს რომელიმე ქვეყანას, ლანძღავს ბოლომდე ერთ კარც ვერ ატყვევინო. აი არიან ტელევიზიები, აკა აიღებენ და აიწყებენ ამერიკის დამზვით და რუსეთზე, აი ისეთი იმათ რა ქვია, რაღაც უფრო პოზიტიურად ლაპარაკობენ. ბიჭო, ხوار შეიძლება რომ მუდმივად ლანძღავდეთ ამერიკას, ხო თქვენ რამე ხوار დეპატარავებოთ? ვინმე ხوار დეპატარავებოთ? ხوار შეიძლება ევროპას ასე ლაპარაკოთ, ასე ლანძღოთ ხალხი? და რა საჭიროა საერთოდ ვინმეს დაძღვა და გინება ქვეყანაში ჩვენთან? დაანებეთ რა თავი ამ სხვა სახელმწიფოებზე ლაპარაკს და დაანებეთ თავი იმით ავტორიტეტს მოპოვებას, რომ აი მე ვიღაცას რაღაცა გაუბედე. რა გაუბედეთ? ქვეყანა არის უმძიმე მდგომარეობაში და თუ რაღაც სერიოზული რამ არ განხორციელდა ამ მოკლე პერიოდში, ყველანი უმძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდებით და ჩვენ შევალთ სამოქალაქო ომში. დამთავრდება ეს ანექსიით ქვეყნის. არავინ პასუხისგებლობას არ იღებს იმაზე, რომ არავინ არაფერი არ იცის, რომ გამოდის დღეს და ლაპარაკობს. ეგას დღეს კალბატონი წერდა ერთხელ, მე თქვენ ევროპაში მაშინ ცხოვრობდი, თქვენ დაბადებული რო არ იყავით. არ იცით თქვენ ევროპაო. არის იმ ქალის სიმაჩი სიმა. მე ამას არ ვამბობ. და არც იმას ვამბობ, რომ კურსი უნდა შემცვალოთ. მაგრამ ხوار შეიძლება რომ ესე იგი ჩვენ დღეს რომ ვიყოთ ძლიერები, დავსხდებოდით, ჩამოვაყალიბებდით ჩვენს მოთხოვნებს, აი დაახლოებით როგორც აი იმაში წერია ეროვნულ სახელმწიფო დოქტრინაში და ვიტყოდით რა პოზიციას, ოპოზიციას და ხალხს, მიგვაჩნია რომ ჩვენ ვართ ასეთი და მივიღეთ ასეთი. ჩვენ ძალიან მჭირდებით, ყველას მჭირდებით დღეს. ევროპას მჭირდებით ისე, რომ ისინი მზად არიან ყველაფერი გააკეთონ, დღეს არიან მზად ამისთვის. კაცმა არის ის ხვალ როგორ იქნება. ეს დამოკიდებულია იმაზე, რა როგორ დამთავრდება პროცესები უკრაინაში. და თქვენ ხედავთ ამ რომ უკვე ატომური იარაღის გამოყენებაზეა ლაპარაკი. ვინ დათმობს ახლა? არც ერთი მხარე დათმობს არც მეორეს. ამიტომ უნდა იმოქმედო ჩვენულად, ხო? ბატონებო, ჩვენ დღეს რომ ვიღაც აღმოჩნდეს და თქვას, ეს დაპირისპირება არის მტრის წისქვილზე წყლის დასხმა. ამიტომ აღმაღლდეთ საკუთარ თავზე, გავიმარჯოთ საკუთარ თავზე, მოუძებნოთ ერთმანეთთან ლაპარაკს და მე მივდივარ საერთოდ პოლიტიკიდან. მაგრამ ამ მოლაპარაკებებში მივიღებ მონაწილეობას და მივდივარ სად? აი ოცნებაში დღეს ძალიან ბევრმა რომ თქვას და არ მარტო ოცნებაში, ოპოზიციაშიც. დღეს რამდენიმე პიროვნება როცა უთხარი რომ აი ჯერ ერთი ხალხში ეს რომ ესენი თუ არა სხვა ვინმე, ვინ ეხა ფიქრობენ, აი რომ ეუბნები რომ მეცნიერთა კონგრესზე ნახავთ რუსიას გამოაქვეყნებს მაისის ბოლოს ივნის დასაწყისში, ელოდებიან ამას. მაგრამ აი ისევ ამას და ან კიდე გეუბნებიან ეს თუ არა და მეორე დაგისახელებები რამდენიმე გვარის იმას, რომელიც ბანკირები და იმაში არიან და ბატონო თემურ თქვენ ის გვეგონეთ და კი, მაგრამ აი არც ერთი და არც მეორე და ვინ ის? გადადექი, წადი და მიხედე იმ ბანკს, რა ნულანძღავ ამ პოლიტიკას, მოაფუჭებთ ამ იმას და მოეშვით რა ამ იმას. ეს შვიდი რვა ბიზნესმენი, რომელიც კომუნისტური ეპოქიდან მერე შევარდნაძის ეპოქაში გამდიდეთ, მერე სააკაშვილის ემდუდრევით იმაში გაიორმაგეთ ისა ბიძინა ივანიშვილთან გაიოთხმაგეთ, ქონება როცა ქვეყანა იქცეოდა, თქვენ დიდებოდი, გაეშვით რა ყველაფერს ხალხო რა. ეგრო ხალხში ეს იწვევს ძალიან ძიმე რამეს, გეუბნებიან პირდაპირ, რომ აი ბიძინა უნდა ავირჩიო, აბა ის. მე არც ბიძინას ინაამდეგი ვარ და არც ბიძინას მომხრე. ბიძინა პოლიტიკაში არის დანაშაული ხალხის და მისიც და ყველასი. ვისაც არ უნდა გეწყინოთ ეს,
და მივიყვანა აქამდე. აი ვინც ამბობდით იმას, აი ჩვენ ვაქებთ ხელისუფლებას, იმიტომ რომ გამოგვატარა იმისგან, ჩვენ ყველაზე მძიმე ომში შევდივართ. ვიდრე ოდესმე ყოფილა საქართველოში. და ვიდრე სადმე ყოფილა. არ თქვათ ახლა რომ მეცნიერთა კონგრესი ამ პროგნოზებს არ ამბობდა. არავითარი ტრაბახი იმით, რომ ჩვენ ამ ვიღაცას ომი უნდა აქ და ჩვენ დავიცავით და ვიტყუილი ეს, გამოგონილი ეს. ომი უნდა შიგნით. და აბრალებენ სხვას. და ამ ომს მოყვება აქ გარკვეული ძალების შემოსვლა. და კაცმა არ იცის, ისეთ ადგილზე იქნებით და მარტო ვერ მოგძებნით ვერავინ. მე ვერ ვხედავ უიმედე სიტუაციას, თუ ხალხში იქნება იმის განწყობა, რომ ჩვენ დღეს რეალურად რომელიმე მხარე კი არ უნდა დავიჭიროთ, არამედ რაც პრეზიდენტს, აი ბევრმა ვინმე მითხრა, რომ პრეზიდენტმა ახლა წერდნენ, აი თქვენ რომ წაიკითხეთ ეს ყველაფერი, პრეზიდენტს არ ცალია მეცნიერებთან შეხვედრისთვის, ის ყველაფერს მას აქვს გარკვეული დავალებები. რა, ბიძინა ვინ უნდა აგოს პასუხი პრეზიდენტს ეს ქალბატონილოთ ეს? გარდა ბიძინა ამენიშვილისა ვინ უნდა აგოს პასუხი? დარწმუნებული ვარ, მის პარტიაში 90%-ს არ უნდა, ვიცი ეს? ერთადერთი ბიძინა ამენიშვილი იყო, რომელმაც თქვა უნდა იყოს ეს. როგორ შეიძლება სხვა ფერმის მოქალაქე შენი ფერმის პრეზიდენტად აირჩიო? ამერიკა არ უშვებს ამას, არც ერთი ქვეყანა არ უშვებს, ეს საქართველოში გააკეთეთ. ვისი ბრალია? თქვენ არ გვეხვეწებოთ დიდ იმას, რომ ამას თუ არ აირჩევთ და აი და თვითონ მემაძლებთ ხმას და გამოდიოდეთ და თქვენი სურათები გააკარით. დღეს არის მოღალატე. ის როგორიც იყო ისეთია. თქვენ როცა გაკებდეთ, მაშინ ასეთ დავალებებს იღებდნენ გარედან, დღეს იღებენ სხვა დავალებებს გარედან. აბა რა მარტივი რამე შევთავაზეთ ჩვენ იმას, რომ გადადგინა ბიჭი კონსტიტუციის გარანტი ხარ. კონსტიტუციის გარანტობა რა არის, რომ უცხოელებთან ილაპარაკო, როგორი ცუდი ხელისუფლება გვყავს და ვეტოს ვადებ, ესა არის კონსტიტუციის გარანტობა. კონსტიტუციის გარანტობა არის სულიად სხვა რამე, გარანტი უნდა იყოს კონსტიტუციის. თითოეული ადამიანის კეთილი ცხოვრების გარანტი უნდა იყოს. საქართველოში ყველაფერს ივიწყებენ. და ვინც ბიძინა ამანიშვილი შეაგინებს დღეს, ის არის კარგი. არ არის ბატონებო, არ შეცდეთ ამაში. ბიძინა ამანიშვილია თავისთავად შეცდომა პოლიტიკაში. ამაში მას ვერავინ ვერ დაარწმუნებს. მას გონია, რომ ის კორიფია, პოლიტიკის კორიფია. ამიტომ მასთან ამაზე საუბარი არ ძღირს. ეს ჩემი სუბიექტური მოსაზრება, რომ ყველაზე დიდი შეცდომა არის ის, რომ ბიძინა ამანიშვილი არის პოლიტიკაში. მან თავის თავსაც ავნო და ქვეყანაც მძიმე განსაცდელი წინაშე დააყენა და მონური ფსიქოლოგია ჩამოყალიბდა ქვეყანაში. მაგრამ ბიძინა ამანიშვილი საჭიროა ქვეყნისთვის, მაგრამ არა პოლიტიკაში. ეს დაპირისპირება ორი ადამიანის შორის, რომელიც მოხდა და ბევრი რამ, რომელიც ჯერ კიდე გარეთ არ გამოსულა. ბიძინა ამანიშვილი აფინანსებდა მიხეილ სააკაშვილს და მან გააძლიერა, ვერ გაძლებდა, ვერც მოვიდოდა. ეს რევოლუცია ვერ მოხდებოდა ბიძინა ივანიშვილი ვერ ყოფილიყო. ბიძინა ივანიშვილის პროექტით მიდის საქართველოში ბოლო 20 წელი. ეს არის ყველაფერი ფულთან დაკავშირებული. ვარდების რევოლუციის დაფინანსება 2008 წელში და 2011 წელში ხელისუფლების დაფინანსება და ისეთ ტექნიკის შემოტანა, რომლითაც ჩვენ დავხოცეს ლამის ქუჩაში. და დღეს კი ვხედავთ კიდე რა მდგომარეობაა. ფულიანი კაცი ვერ გადაარჩენს ამ ქვეყანას. ამ ქვეყანას გადაარჩენს ნიჭი, ნიჭიერება, ინტელექტი, წესიერება, წმენა. მე ძაღარ ვერ დავასრულე ამის ისა, როცა ენა მამული ენას არ ზმნოება. ეხლა დაამატესო მეოთხეო ახალგაზრდებმა, რომ აი ერთობა. ბატონებო, ილია ჭავჭავაძემ რომ თქვა, ის გააზრებულია, სადაც მამულია პირველი, სადაც არის ენა პირველი, სადაც სარწმუნოება, თავისთავად არის ერთობა. ამას რა თუნდა რაზია ლაპარაკი ბატონებო, რა გამარკვიეთ ერთი. აბა რა არის ეხლა
ესე იგი, თუ მე ერთობა რომ უნდა, მაშინ ოჯახი რატო არ უნდა დაამატო, რატო 8000 რაღაცას იყვნენ, რომელიც საჭიროა. თუ ქვეყანაში პირველი ნომერი, მამ პირველი მათ აღიარებულია მამული. თუ ქვეყანაში აღიარებულია ენა, ჩვენი არის ყველაფერი. და თუ ქვეყანაში სარწმუნოებისა და პატივისცემა, ეს არის ერთობა უკვე. სიტყვა უნდა ჩაწერო შიგნით და ილია ჭავჭავაძის გასწორება დაიწყეთ. დალაშა ბუბაძე აღარ მინდა ხო გიკითხავს აქეთ აი ამ ნოტაციებს, ტრაგედია ამერიკის, უისინი არიან ამის დამცველები. და ისინი იცავენ ამ იმას და ნუ ახალგაზრდობის დიდმა ნაწილმა არ იცის, მე მგონი ვინ ვინაა და ვინას წარმოადგენს კიდე. მე არავის არ ვებზე. მე ვიბზე იმისთვის, რომ მე ძალიან კარგად ნახე, როგორ იბზოდი სააკაშვილის მოსაყვანად. მე როცა სააკაშვილს გაუჭირდა, ყველანი გვერდზე გადებით. ცოტა რაღაცა რომ მომძლავდებოდა, მაშინ უდგებოდით გვერდით. თქვენ რო ფულები გაქვთ მიღებული გარედან და შიგნიდან. ამ ოპოზიციებისგან, ესე იგი აი ამ ბანკირებისგან და სხვებისგან ძალიან ძნელია ვინმე ასეთ რომ მოიძებნოს. საკუთარ თავს აი ხშირად ვამბობ და გავიმეორებ დღესაც, როგორც გურამ და ჩარაშვილი ამბობს, ძილის წინ არის რამდენიმე წამი, როცა ყველა ვიცით ვინ ვირვართ. კითხეთ საკუთ ხო იცით თქვენ ვინ ხართ და რა თვითონ, რა ფულები გაქვთ აღებული და როგორ ცხოვრობთ. საქართველოს ხავს პროფესიონალი პოლიტიკოსები, არსად უარ უმუშავნიათ და პოლიტიკაში გამდიდნენ. და ქვეყანაში სადაც წიგნის გამოცემის დროს ფულს არ გაძლებენ, წიგნის გარკვეული ავტორები, რომლებიც რაღაც ხათა სამსახურში უფრო არიან შემჩნეული, ცხოვრობენ კარგად. გურამ დოჩანაშვილი არ ცხოვრობდა კარგად. რომ გურამ დოჩანაშვილი მწერალი იყო, ნაღდი იყო, კაცი იყო, მამულიშვილი იყო, ეროვნული იყო, არავის არ ემსახურებოდა. ის არ ცხოვრობდა კარგად. ვინ მიედრება მას? მაგრამ თქვენ ცხოვრობთ გაცილებით უკეთესად, ვიდრე დოჩანაშვილი ცხოვრობდა. როგორ? მე ვამაყობ იმით, რომ მეცნიერება შეუძლებელი შეძლეს. მე ვამაყობ იმით, რომ მეცნიერება დაწერეს ძალიან ძლიერი პროგრამა. მე ვამაყობ იმით, რომ მეცნიერება ჩამოაყალიბეს ეროვნული თანხმობის პარლამენტის იდეა, კონცეფცია, და როგორ უნდა შედგეს ის. და რადგან არავინ მხარი არ დაუჭირე, თვითონვე მეცნიერები აკეთებენ უკვე ხალხის მონაწილეობით და დასახელდა 30-მდე კაცია დასახელებული უკვე აი ეროვნული თანხმობის პარლამენტში ვინ იქნებოდა კარგი რომ ყოფილი. მაგრამ ეს დასახელება არ ნიშნავს იმას, ჯერ ყველა პარტია ვინც ვიქნებით ახლა 10 რიცხვამდე ჩვენ გვაქვს, ნახოთ ვინ შემოერთება, როგორ იქნება დამატებით. მე ეჭვმებარება რომ დიდი რაოდენობით ვიქნებით, მაგრამ მე ვთქვი რომ თუნდაც მარტოულ დაგჭე, იმიტომ რომ ჩვენი ხმამაღლა თქვით და მიწერია ამის ისე რომ ვინ ვარ ჩვენ, სხვა გზას ვიქჩებთ. 4 შაბათს 6 საათზე გადაცემა ექნება ყოველთვის, აი ჩვენ სხვა გზას ვირჩებთ ქართულს. ვინ ვარ ჩვენ? ჩვენ ვართ ის პოლიტიკური პარტიები, რომელთაც არასდროს პარტიული თანამშრომლობა არ ქონია არც ნაციონალურ მოძრაობასთან, არც ქართულ ოცნებასთან და არც მათგან გამორაყოფებთან. არასდროს მიგვიღია დაფინანსება სახელმწიფო ბიუჯეტიდან, ბიძინა ივანიშვილისგან, მიხეილ სააკაშვილისგან, უცხოეთიდან. არასდროს ყოფილვართ პარტიულ ერთობებში, ყველა ერთის წინააღმდეგ. ვიზიარებთ პარტიული ცხოვრების კლასიკურ მოდელს, რომ პარტია პოლიტიკური საქმიანობა უნდა ეწეოდეს პარტიული საწევრო ანარიცხეებით, შემოწირულობებით და ფინანსები იყოს სრულად გამჭვირვალე. ჩვენ გვაერთიანებს ქართული ინტერესი, ქართული იდეა და ქართული მიზანი. გვაერთიანებს პრინციპი, მთავარში ერთობა, სადავოში თავისუფლება, მაგრამ ყველაფერში სიყვარული. ჩვენთვის მთავარია სამშობლო, განსხვავება პარტიულ ხედვაში, ხელს არ გვიშლის, რომ ვიყოთ ერთნი მომავლი საქართველოს ბრძოლაში. ეხლა ბედნიერება არ არის, რომ დღეს რამდენიმე პარტია მოიძებნა, რომელიც ამბობს: მე ვერძებდებ პარტიისთვის ბრძოლას და ვერ ვქცევი იმ ჯგუფებთან, რომლებიც ქვეყანაში პოლიტიკური სიტუაციის შეცვლისთვის იბრძვიან. არ ვიბრძვი მე იმისთვის, რომ 1% გადავლახო და 300,000 ლარი მივიღო თვეში და წელიწადში 1,200,000. ეს კატასტროფა. კატასტროფა. როცა ამისთვის იბრძვი, უკვე წაგებული ხარ, უზნეო ხარ უკვე. უზნეო ხარ ამ სიტყვის სული მნიშვნელობა. პარტია კი არ ხარ.
უზნეო წარმონაქმნები. ვინც ამისთვის იბრძვი. ჩვენ ყველა ესენი უნდა ვამხილოთ და უნდა ვთქვათ რა პრინციპით. და ბიძინი ამანიშვილის კიდევ უფრო დიდი ტრაგედია იქნება, რომ ასეთ ძალებს გაამარჯვებინეთ. ხო ყველაფერი ცნობილია უკვე. მე რომ მკითხოს კაცმა ნორმალურ ქვეყანაში ინფორმაცია დაიჭონდეს, მეცნიერთა კონგრესის პრინციპები ჩემუშეული პარტია გაიმარჯვებდა და დასრულდებოდა საქართველოში ეს შიდა დაპირისპირებაც, ეს შიდა ომიც და ქვეყანა მოისუნთქავდა. ჩვენ ამისთვის უნდა ვიბრძოლოთ. ამიტომ მე ვარ ბედნიერი, რომ ასეთი პარტიები არსებობენ, მე ვარ ბედნიერი, რომ მეცნიერები არსებობენ, რომლებმაც აი ესე კაცურად, ადამიანურად იმუშავეს და პროგრამა შედგა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. დღეს არის საჭირო, აი ვიმეორებ, საქართველო ყოველთვის შიდა დაპირისპირებით იყო კრიზისში. საქართველო კრიზისიდან გამოდიოდა მაშინ, როდესაც პოულობდით ერთმანეთთან საუბრის ენას. საქართველოში არანაირად არ ყოფილა თაობათა დაპირისპირება. იყო ელემენტები, მაგრამ სულად არ ყოფილა. ყველა დაპირისპირება საქართველოში თაობათა იყო თუ სხვა, დამთავრდა ანექსიით. საქართველოს დაპყრობით. ეს დაპირისპირება, რომელიც არის, თუ ვინც ის კაბინეტებში არიან და ვინც გარეთ არიან, ამათ კარგად არ გააცნობიერეს, ესეც დამთავრდება ანექსიით. არავის არ აქვს დღეს გაცნობიერებული ხალხისთვის ნათქვამი. აი თუნდაც რო გაიძახით, რომ ჩვენ ევროპა გვინდა, ამერიკა გვინდა და ეს მონურ ფსიქოლოგიას აჩვენებთ ამემით. ჩვენ გვინდა საქართველო. და ჩვენ გვინდა ქართული ინტერესზე, სხვა ქვეყნების ინტერესთა ზრდება. არა სხვა ქვეყნ და არა სხვა ქვეყნების, რო თქვენ ხართ კარგები და ჩვენ ვარ ცუდი. საქართველოა კარგი. ჩვენი ისტორია კარგი. ჩვენ მოვდივართ ისტორიის სათავეებიდან. და თუ რა შაურის პატრული ტყეში არ უნდა ვეძებდეთ პანდას. საქართველოს უნდა უნდოდეს ყოფნა თავის ქართულ ფესვთან. საქართველოს სიძლიერე არის ქართული ფესვი. ქართველობაა საქართველოს სიძლიერე. ის ქართველობა, რომლითაც სხვა ეროვნების წარმომადგენლები კარგად ცხოვრობენ ჩვენთან. არაერთ შეხვედრივად დღეს, აი რომელიც თუნდაც ჩვენთან რომ ცხოვრობდნენ ოსი ეროვნების წარმომადგენლები და გადავიდნენ იქეთ, ისინი ამბობენ, რომ ჩვენ საქართველოში გაცილებით უკეთეს დამოკიდებულებებით ვიყავით, ვიდრე იქ ვართ ჩვენ ადგილობრივ მოსახლეობასთან. ეს გულწრფელი აღიარებაა. და ყველაზე დიდი მწერალი ოსეთის კიდერ ასწერდა, რომ გაუკეთდით საქართველოს და გაუკეთდით საქართველოში მცხოვრებ ოსებს. იმდრო ესენი სხვა სხვები არიან, და ესენი პრაქტიკულად კავკასიის სიძლიერეს ნიშნავს ქართველებთან ერთად. ჩვენ ყველაფერი იმას, რაც კავკასიასთან ერთად, ერთიან კავკასიასთან ეს ძლიერებასთან არის დაკავშირებული, უნდა დავაბრუნოთ ყველაფერი. ბატონებო, დიდი დაფიქრების დროა ქვეყანაში. თქვენ ნუგაგიტაცად ქუჩაში გამოსულები დაპირისპირებამ, ნუგაგიტაცად და ნუგონიათ, რომ თქვენ რაღაც შედეგებზე და კიდე ნუ ტელევიზიებმა უწად ნუ გადაიყვანეთ ეს შვილების და მამების და ოჯახებს უყოფთ. გამონათქვამი არსებობს, ახლა პერიფრაზით შეიძლება გამომივიდეს, რომ ცხენის წინ ორბენალი კვიცი რა იმართება, ვიცი ძალიან კარგად. არაფერი არ არის, ჩვენ უნდა ვიყოთ ერთად. ჩვენ გვჭირდება დღეს ერთმანეთის მოსმენა. ჩვენ გვჭირდება დღეს ქართველ ხალხს თუნდაც ხელისუფლება ვერ შეძლო, თორემ გამოვიდეს და თქვას, აი ჩვენ ხელისუფლებას გვინდა ასეთი, აი ეგერ არის დოქტრინა, ხო? აი ეგ დოქტრინა და თქვით. აი ჩვენ ამ პუნქტებს უჭერთ ხარს, წერაშებით. ან რომელსაც ებძვით არა ეწინააღმდეგები თქვით. რომელიმე რამდენჯერმე მოგმართეთ და გითხარით, რომ უარყავით რომელიმე პუნქტი აქ. ოპოზიციასაც მიმართეთ და მომიტინგებსაც მიმართეთ, აქ ვიწერია. საქართველო, ესე იგი, ურთიერთობის ხელშეკრულებებს აფორმებს მხოლოდ იმ ქვეყნებთან, რომლებიც აღიარებენ მის ტერიტორიულ მთლიანობას, პატივს სცემენ სუვერენიტეტს, დამოუკიდებლობას და თავისუფლებას. ეს პრაქტიკულად
რუსეთის უარყოფას ნიშნავს. გინა ხალხსადმი გამოტანილი ეს წერია ხომ დოკუმენტში. რატო არ გამოგოთ? ხელისუფლება რატო არ ამბობთ ამბობს? იმიტომ ხართ რუსული. რატო არ ამბობთ ოპოზიცია ამას თქვენ? ან უკეთესად თქვით მაშინ. მეცნიერთა კონგრესმა თქვა ის რაც ჭირდება დღეს საქართველოს. მეცნიერთა კონგრესმა თქვა რომ კორუფცია და ნეპოტიზმი ამ ქვეყნის უმედურება და უნდა გამოცხადდეს სახელმწიფო ღალატად. რატო არ ითხოვთ ამას? რატო არ გვინდა რომ საქართველოს ბიუჯეტის 1% იყოს არასამთავრობოებისა და პარტიებისა და შეიძლება პრესისა და ყველაფრისთვის და არა გარდა ფინანსდებოდეს? რა არის ამაში ცუდი? ეს ხო ყველაფერი ძალიან კარგია. და მე ყველას მინდა მიმართო ერთი დიდი ხმაური თქვენ გინა ხავ ძალიან ბევრი დღეს ოპოზიციაში რომ ხართ პრეზიდენტობაში არ მაქვს პარტიებს გულისხმობ. დაიქცა ქვეყანა ბატონო. დაიცალა ქვეყანა ამოგიღია ხმა. ნარკოპატიამ წაიღო ქვეყანა ამოგიღია ხმა. მიწები გაყიდვას მოაწერეთ ხელი ამოგიღია ხმა. 15-მა პარტიამ ხელი მოაწერეთ LGBT-ს პრაქტიკულად ხარი დაუჭირეთ თვითონ გახდით LGBT-ს აქტიური წევრები. რომელი ქართული ეს? მანდამაინც დაფინანსებაზე ატყდა ეს ამბავი გარადა. საქართველო განადგურდა ძალიან ბევრი რამით. მიწა ჩვენი აღარ არის, ჰაერი ჩვენი მიზნი, საჰაერო სივრცე ჩვენი აღარ არის, ზღვა ჩვენი აღარ არის, რკინიგზა ჩვენი აღარ არის, ტყეები ჩვენი აღარ არის, ხმა არ ამოგიღიათ. თუ ამდენი არასამთავრობო ორგანიზაცია იყავით და ასეთ ფულებს იღებდით, რატო დაუშვით ეს? არ გინდათ ეს სიმართლე? არ მომცემთ მე საშუალებას და მეცნიერთა კონგრესზე ეს ილაპარაკო. ძალიან კარგად მითხრა გუშინ ერთ-ერთმა პიროვნებამ პუტინთან ჩამოსულმა. 15 წუთი რო ვილაპარაკე თქვა, ეს გამოსვლა ერთი ტელევიზიით გამოდით და ნახეთ რა იქნება. და გულწრფელად თქვა იმ კაცმა, თუ თქვენ მარტო ასეთ გუნდს აგროვებთ და ტელევიზიებში ესენი გაბოლეთ, მეცნიერთა კონგრესის პრინციპები ჩემუშებული გუნდი გამოიმარჯვებს. მაგრამ რატო არ გაძლევენ ამ საშუალებას ტელევიზიით რომ გამოხვიდე? ვის ინტერესებშია? ტელევიზიით მეცნიერთა კონგრესის პრინციპების პროპაგანდა არის ხალხის ინტერესებში. მაგრამ ვის ინტერესებში არ არის? პარტიების ინტერესებში, არც ხელისუფლების და არც ოპოზიციურის. რაც ხალხის ინტერესებშია, იმას არაკეთებს არც ოპოზიცია და არც ხელისუფლება. ჩვენ ხალხმა უნდა შეძლოთ როგორმე ავიღოთ სიმართლე. მე სხვა გამოსავალს ვერ ვხედავ. ხვალუთ საათს შევესწები რომ ესაუბარი კიდე გავაგზავნო პირდაპირ ეთერში. ზედი 2 საათზე როგორც გითხარი, თუ ის ტელევიზია ქართულში იქნება, დიდი მადლობა ყველა პარტიას შეთავაზა. ტელევიზია ქართულმა აი მაშინ წერია, დავარიგეთ ყველგან. წერია რომ ყველა პარტიას გავდრო. რატო არ აწყობთ? იმიტომ რომ სხვა ტელევიზიაში ის არ უნდა. არ უნდა ტელევიზია ქართულში მისვლა, იმიტომ რომ ამ ტელევიზიის ხურება თუ დაიწყო ყველამ, მაშინ ის ტელევიზიები ავტორიტეტს დაკარგავენ. იმიტომ რომ გარდა ამ პარტიების აქ ცნობილი მეცნიერები და ძალიან საინტერესო, ეხლა დამთავრდება ეს გადაცემა და 2-3 გადაცემა, ეს გადაცემა ჟურნალისტურ 2-3 გადაცემა მე თუნდ ვნახავ საღამოს. ნახეთ როგორი გამოსვლები აქვს, 3-4 ახალგაზრდა გამოდის, ესე იგი ბატონ მარტო კასრანჯის გამოსვლა მოისმინე. და როგორი პიროვნებები გამოდიან? ზეგი უამრავი რამეებია ეს უკვე ქართული განწყობის გამოსვლები ამ იმაში, მაგრამ არ აწყობთ. არ აწყობთ. ჩვენ უნდა განწყობდეს. ამიტომ 10 ვართ, 20 ვართ, 30 ვართ, უაღრესად საინტერესო, ესე იგი ძალიან ბევრი ადამიანი ისეთი უყურებდა წინა იმაზე, იმიტომ რომ მე კონტროლის გარეშე ვიყავი არიცალა ჩემთვის და ამის გამო ძალიან ბევრი მანახა დღეს არ ვიცი როგორი იყო, მაგრამ როგორი იქნება. მივეხმაროთ ბატონებო ერთმანეთს 5000 კაცი ამ დღომის დღეებში პარასკევის გადაცემას რომ ნახავს, დღეს ორშაბათია, ორი დღე პრაქტიკულად ხო, ორ დღეში თანაც აღდგომა და გიორგობა, 5000 კაცი რომ ნახავს ყოველგვარი დაფინანსების გარეშე, ეს უკვე სხვა ინტერესია, ეს არის გამარჯვების ინტერესი. გავიმარჯვებ ჩვენ, მაგრამ თვითონ